მოგესალმებით ბიძურფასო ტელემაყურებლებო. დღეს ხუთშაბათია, საღამოს 8-ის ნახევარი და ტრადიციულად საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულონების პირდაპირ ეთერშია. გადაცემა პასუხობს მოძღვარი. გილოცავთ მირქმის დღესასწაულს, მიგებების დღესასწაულს. Მერთმა მრავალს დაგასროთ და შეგეძიოთ ამ დღის მადლი. შეგასვენებთ რომ შეგიძლიათ დაგვირეკოთ ნომერზე 2-30-15-15 და ასევე საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულონების ოფიციალურ Facebook გვერდზე თვალყური გვადევნოთ და დასვათ და მოგწეროთ, ასე ვთქვათ, თქვენთვის სასურველი და საინტერესო კითხვები, რომელზეც გაგცემთ დღევანდელი ჩვენი სტუმარი პასუხს და რომელიც გახლავთ ყოვლადწმინდა სამების საპატრიარქო ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი დავით თავაძე. მოგესალმებით, მამა. დაგლოცეთ. თავად დაგლოცეთ, მადლობას მოგახსენეთ მობრძანებისთვის და გილოცავთ მირქმა მიგებების დღესასწაულს. რაოს დაგასწროთ ღმერთმა და კარგი იქნება აი ჩვენს მაყურებლებს რომ ორივე სიტყვით მოუთხროთ ამ დღესასწაულის შესახებ და დღევანდელი დღის შესახებ. Dear Redmond, შევეცდებით. ყველას მოგეხსენებათ რომ ეს არის მირქმის ანუ მიგებების დღესასწაული და მეც რა თქმა უნდა მთელი გული და სულით ვერთები თქვენს მილოცვას ჩვენი მაყურებლების მიმართ, ჩვენი ძმების დევის მიმართ. მოგეხსენებათ რომ თავდაპირველად არიყო ასე დადგენილი, ასე თქვათ, ყველა საუბრო დღესასწაული ასე კონკრეტულად შეიძლება ითქვას დაახლოებით აი მე-6 საუკუნიდან დაიწყო ძირითადად გამოყოფა, ასე ვთქვათ, ამ საუბრო დღესასწაულებისა, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ცალკეულ ადგილებში არ აღნიშნავდნენ. აღნიშნავდნენ, რა თქმა უნდა, მაგრამ აი ოფიციალურად, ასე ვთქვათ, უკვე მე-6 საუკუნიდან იწყება ესე კონკრეტულად ამა თუ იმ დღესასწაულის აღნიშვნა და დაწესება და მათ შორის მირქმის დღესასწაულისა. დღეს მაგალითად როცა გაიგებენ იმას რომ აი მე-6 საუკუნის შუა ხანებში მოხდა დადგენა, უკვირდა ეძახიან რომ აი ეს გვიანდელია. სინამდვილეში ბევრი დღესასწაული ოფიციალურად გვიან მოხდა, მე-6 საუკუნიდან მოხდა სხვების დადგენაც. აი დღესასწაული რა თქმა უნდა ოფიციალურად ჩვენ ვიცით უკავშირდება ჩვენი მაცხოვრის შობას. ძალიან საინტერესოდ აღარის არის ყველაფერი აღწერილი წმინდა წერილში, ლუკას სახარებაში. ძალიან საინტერესოა თვითონ ეს ყველაფერი. საოცარი მადლიანი დღეა ზოგადად. საოცარი სახარი. შეხვედრა. შეხვედრა. ხო, ჩვენ ბადრია ჩვენს უწმინდეს უყვარს ამის ხაზგასმა ჩვენ ვიცით რომ ჯორი დასრულდა. აღთქმა ახალი ძველი შეხვდა ერთმანეთსო და სხვათა შორის ამ გაცვლას, ასე ვთქვათ, ახლი შემოსვლას, ძველის დატოვებას. უკავშირდება კიდე ის მეორე, ასე ვთქვათ, სადღესასწაულო მნიშვნელობის მომენტი, რა თქმა უნდა, რომელიც დღევანდელს ახლავს და რომელიც არის ჩვენი უძველესი ტრადიციის აღდგენა, რასაც ლამპრობა ქვია და მაგასაც ვიტყვით თქვენ ეს ნებართვით ერთ-ერთ სიტყვას. ხო, რა შეიძლება ამ დღესასწაულს, რა თქმა უნდა, ეს არის მირქმის და მიგებების დღესასწაული და უკავშირდება ჩვენი მაცხოვრის შობას და უკავშირდება სიმეონ მიმრქმელს, რომელიც როგორც გადმოცემა გვაუწყებს ჩვენ მას ქონდა ასე ვთქვათ უფლისგან წინასწარმეტყველება ქონდა, მითითება ქონდა მიცემული რომ ის არ მოკვდებოდა იქამდე სანამ საკუთარი თვალით არ ეხილავდა უფალს და ის იყო მოლოდინში, მთელი ცხოვრება გაატარა ფაქტობრივად მან მოლოდინში. ეს მოლოდინი უფალთან შეხვედრისა, რა თქმა უნდა, ყველა ადამიანს გვაქვს ჩვენ და ეს არის ჩვენი ცხოვრებაც ფაქტობრივად, ხო, თუ ერთ შვენიერ დღეს არ მოხდა ჩვენი შეხვედრა უფალთან, ჩვენს ფაქტობრივად იგივე მსგავდივად, რასაც სიმეონ მიმრქმელი გადიოდა, აი სხვანაირად შეუძლებელია, ხო, თუ არ მოხდა შეხვედრა ღმერთსა და ადამიანს შორის, რომელ ცხონებაზეა საუბარი საერთოდ, იმიტომ რომ თუ ურთიერთობა რამინაირად არ შედგა ჩვენსა და იმ პიროვნებას შორის, რომელიც არის ღმერთკაცი და რომელიც ჩვენთვის განკაცდა და რომელსაც ჩვენ ყველაზე მეტად უყვარვართ, ხო, მასი შეუძლებელია საერთოდ ლაპარაკი ქრისტიანობაზე. რაღაც მახსენდება თითქოს ის მოლოდინი, რომელიც აბრაამის მოლოდინს უკავშირდება, რომელიც პაპანაკებას სიცხეში ზის და ელის ელოდება და
მოხდება ის ნანეთი წუთი როცა მას გამოეცხადება სამი მგზავრი მოეხსენებათ ეს რისი სიმბოლოც არის ვისი სიმბოლოც არის ეს მარტო საკუთარი შვილის მოლოდინს არ უკავშირდება რა თქმა უნდა ღმერთთან შეხვედრის მოლოდინის დაგვირგვინება და აღსრულება ხო და რაც შეეხება სიმეონ მირკვალს ის რა თქმა უნდა ელოდებოდა მაცხოვრის შობას და ძალიან დიდი ხანი მოუწია თუ შეიძლება ითქვას ცხოვრება ხო დედამიწაზე რა თქმა უნდა გარდაცვალებაც ჩვენ ვიცით ქრისტიანისათვის სხვა არაფერი არ არის თუ არა რაღაც ხიდის თუ შეიძლება ითქვას გადასვლა რომელიც ჩვენ მარადისობაში გადაყვიყვანს თორემ აი წმინდა პორფირე კავსო გალილელს აქვს ნათქვამი რომ ჩვენ არ უნდა ვთქვა თუ რომ აი ეს ცხოვრება და ის ცხოვრება ეს სიცოცხლე და ის სიცოცხლე ერთია სიცოცხლე ერთია და სიცოცხლე არ მთავრდება სიცოცხლე გარდაცვალება არ არსებობს პირდაპირი გაგებით ხო რა თქმა უნდა ხიდია ხო რა თქმა უნდა პირდაპირი გაგებით ხო ჩვენ მაცხოვარი გვეუბნება რომ მე ვარ სიცოცხლე მე ვარ გზა და მე ვარ სიცოცხლე და ვინც მე ვიცამებს კიდევ ვარც რომ მოგუდე სიცოცხლებს და ამიტომ ყველა ადამიანი ასე ვთქვათ მოელის თუნდაც იმას საჩვენ გარდაცვალებას უწოდებთ სიხარულით ამ მომენტს მე ვამბობ მოწმული ადამიანების და ასე იყო სიმეონიც ხო მას რა თქმა უნდა სურდა მაცხოვართან შეხვედრა მაგრამ ამავე დროს როცა ის დაინახავს ახლა ჩობილი იესოს მე ჩვენ ვიცით რა სიტყვის რომ გამიშვიულ ხო გამიშვიულ შენთან მინდა რომ მოვიდე ანუ ესე იგი შვიდობით ანუ გიყაი დამთავრდა უკვე და მომეცი ძალა უკვე რომ შენთან ვიყო მარადიულად და სამარადისოდ და ეს ჩვენი ასე ვთქვათ როცა განხორციელდა და იქ ჩვენი მაცხოვარი უფალი იესო ქრისტე და მიიყვანეს ტაძარში მოგეხსენებათ ეს იყო როცა მამრობითი სქესის ადამიანი დაიბადებოდა ოჯახში სამადლებელ მსხვერპლს წირავდნენ მე-40 დღეს მოიხსენებათ მდედრობითი სქესის შემთხვევაში მე-80 დღე იყო რა თქმა უნდა შესაბამისად თავიანთი ისეთი მატერიალური მდგომარეობის სახიდან გამომდინარე ჩვენი ცოცმინდა ოჯახმა შეწირა გრიტი და ტრედის ხუნდი იმიტომ რომ არ ქონდა მეტი შესაძლებლობა ამ შესაძირავისა და ესე იგი ამ ყველაფერს როდესაც მოხდა ყოველივე რამის აღსრულება და მიირქვა ანუ მიეგება მას სიმეონი და მოხდა ესე იგი შეხვედრა მართლაც მწველი და ახალი აღთქმის ჯულის არ გულსხმის ბძანეთ ამას ერთად იქ საუბარი არის ფანოველის ასულზე ანაზე რომელიც ასევე დიდი ხნის დიდი მწლოვანი ადამიანი იყო და ისიც შემდეგ ყველას ეუბნებოდა და ახარებდა ხომ მაცხოვრის დაბადებას და შობას და საოცარი მოვლენა მოხდა ისა წარმოიდგინეთ არა სიხარულის შემცველი უნდა ყოფილიყო ის მშვენიერი დღე და წარმოიდგინეთ ჩვენ ერთი წამით რომ აი იმ დღეს რომ თქვა სიმეონ მირკვალს ეთქვა რომ იცი რა მე ამდენი ხანი ველოდებოდი უფალს ყოველ დღე მოდი ახლა დღევანდელს დავისვენებ დავიხალე და დავისვენებ სახლში დავრჩები ან რა მე ხო შეიძლება უდა ეს გამოეტო ვებინა ეს დღე ანუ ყველა ჩვენთანგანი ხანდახან როდესაც არ ლოცულობს არ ეზიარება რაღაც მომენტში შეიძლება იმ დღეს იმ მომენტში იმ აღსარების დროს გადმოდის ის მადლი რომელმაც შენ საუკუნოს წესში უნდა შევიყვანოს ხო სადაც ამ უდიდებულესი წამი როცა ხდება ადამიანის ცხოვრებაში ამ წამს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ხან ახლა ჩვენ ყურადღებას არ ვაქცევთ იმას აი იგივე მაგალითად ჩვენ აბრაამი და სტუმრები ვახსენეთ ყველა სტუმარი ღვთისაა და შეიძლება ხან ადამიანმა არ უნდა არ მიანიჭოს დიდი ყურადღება ვინმეს მაგრამ რა იცით მისი სახით ვინ მომიდა ხო შენ და ამიტომ ეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თვითონ მარადიულ მზადყოფნას რომ ნებისმიერ დროს ადამიანი მზად უნდა იყოს მზად უნდა იყოს იმისათვის რომ მიიღოს ის მადლი რომელიც იმ წამს სწორედ იმ წამს განეკუთვნება მას და მისთვის და მისი სულისათვის არის რა შეიძლება ამ იმას თქვა ამ დღესასწაულის ადგილებას რომ მოსვი ჩვენ მოხდა გვიან იმიტომ რომ ვიცით რომ მე-6 საუკუნეში ხო ლამპრობა კეთქვით მე-6 საუკუნეში იყო ესეთი რაღაც დაავადება პანდემია რომელიც იყო გავრცელებული და ძალიან ბევრი ადამიანი შეიწირა სიცოცხლე და ჩვენ ვიცით რომ შემდეგ ადამიანებმა სასურველებთან ერთად გადმოცემა არის ასეთი და ხდება ფუნქციული ასეთი ცნობა რომ შევიდნენ აი ტაძარში და ღმერთს შესწირეს ანთებული სანთლებით შევიდნენ და გრიტები ტრედები გაუშვეს და ამის მერე ესე იგი რომ დაინახეს რომ სხვა გამოსავალი არ იყო სხვა ხსნა არ იყო და ხსნა მხოლოდ უფალშია მიუხედავად იმისა რომ მოსახლეობის აღვით მე-13
agari cu tocșali, mșevine de azarșii, de gata de sus, că n-a bicițe, ai nemnela, mohta, mi se scot, șemțireba, scorbulista, dam taur de aia, pădure, pădă, am colo, pe sub unde mi-e, zonam, ca să se ulice, se va face, ceva, am probat, ce vicitromes, ce nu ușuală, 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 Adgineam tradiții, romulic, cuentan, rugot, tres magalitat, vicino padamien, romulic, ușor, monacile, uben, soanet, și magalit, alambrobis, sesaul, uzodeven mas, curia și spet, ihidan, urtam, șobit, da, maxos, romscaps, ira, țarat, cum am dar, este adreu proiho, da, gardeam, isa, cuen, vicitom slaur, cu acne, și azi magalit, vorste, Bulgarieți și stați cu toți oamenii și are să vă zic, iar când am avut să trăiesc asta, au durat să vă zic niște vădă de santlevi, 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 შეიძლება ვთქვათ მორწმული ადამიანის ღმერთი გულში ყავს და არ ჭირდება მას ახალ ხარებული გამოხატულება, მაგრამ თითოეული მადლს თუნდაც აი სულიწმინდის მადლი როცა ადამიანზე აი ისახება ის ხომ გარკვეულად აი მირონის სახით იწყება ადამიანს. ან ყველაფერს მაინც ხომ მატერიალური გამოვლინება აქვს ადამიანის გულში ეს ყველაფერი ახარებს და რა თქმა უნდა მაში რა შეიძლება იყოს ცოდი ხომ გარკვის გარდა. კეთილი, მაგრამ მაყურებელია და მოვისმინოთ კითხვა. გისმენთ ეთერში ხართ? Mama, da, mama, Lazarus a fost un sumer, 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 a Hrțna dida, se tocmă mocul dau. Imagram, am o susținut ce unii mați covari, mi-a dat de a-i mi-a dat talița, se tocmă hunde bisicul de sarom, mi-a scolat peri, agarum da mocte, sta garic nebada, o da persa, se tocmă ce ar irum de dai soasta, ce unii mi-sit misi moslit, tavi ga usri sa man goel, se magram, azi misi cu dimi moi bine var, usrumli, cam od cumar se pusă, se tida, ger, idem mai în se tocmă ce un vimki, tam birul când lice odvis, șede gips, gargol dromde, magram. Arsobriva, ce nu știu că sigurul e ganat cu rebulie, da, sigurul e ca o cam rebulie, cu toate arsobriva, da, ce ori colani mă ulet în drăz, roța, ce ori, mă sunt cu atât solidă horți, ne va ierta, da, ierta tu ne vezi, s-a supevel ce are ceheba, Lazares, garda cu alevas, Radhonda, is, ce nu poți vinda, ce ori, ce mi-i mis magalitat, Rom da gona cu ce nu fac, mă tau și cu taiebri, oba, am tau și cu orice am zile, oba, rom a se uzli, am avut teatru, pot cât îți spun, dar ea, cât ginos, rom ismes gapsi, are naha, în cazul vrei oba, stau și cealmo sileba, ca mogulina, tu ca ce n-aș, am i sada și este, stau nați, m-am da gona ca ce n-am itru gorul hoars, atam i-a nidea, rogor trem la odă, dar rogor tiro de hor, tau și megobrat, megobrat, iți odeba Lazareda, tu Lazareda, odeba megobrat, red cum am dat, zugodat, Lazares a fost un lais adamian, romanii s-au pus sert gulde, s-au mitus nebe, s-au srule, s-au mitus nebe, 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 s-au nebe, საყოველ თავ აღად გომადა როცა უკვე სიკვდილი აღარ იარსებებს როცა ადამიანები მარადეულად იწოცხლებენ ხო ჯერ ვარ დამდგა და ამის დრო და არ ვიცი ეს სხვანაირად არ ვიცი ამაზე როგორ გავწება სხვა და პირველი კითხვა რა პირველი კითხვა იყო ანუ არავის უწოდო мама ხო არის და მშობლებს აბარავდა და უძახოთ მშობელს
mama unde dau zahot, radcum unde dau zahot. Radcum unde, și apoi mama unde dau zahot, da, radcum unde. Albatez, kitron, mie marteba, imas, albat context, idem, ca un arbitri, mura context, gulismo, pentru mai, handa, hanciuen, cu nebia, imas, ro. Era domnul Zodet, prodel, smagali, mama, asta, se șemde, da. Chuen hom, mai mult atât. Chuen hom, vid, citrom, chuen, mama, radmonda, am scris pe da, pe gage, vid, pune, vid, gage, vid, mama, e tip, cosa, cum e, chuen, cu alas. Ai, chuen, mi-i citrom, mai mult atât. Pita bili bune, pita gale, pita gmerti erti, amara, ჩვენ ყველანი ადამიანები მადლის მიერად ღმერთებად ვიწოდებით, დადგება ის დრო, ხო, მოკლედ ამოხდება ჩვენი განკვრთობა. Ეს ხომ ნიშნავს პიტა ბილი გაგებით, რომ ჩვენ ღმერთები ვიქნებით, ხო? რა თქმა უნდა, ბუნებითი ღმერთი და ბუნებითი მამა და ჭეშმარიტი მამა ერთია. Მაგრამ მადლის მიერად, რა თქმა უნდა, ჩვენ შეიძლება ვშობოთსაც მამა უწოდოთ და მოძღვარსაც იმდა, რომ ამით ჩვენ გამოვხატავთ პატივისცემას მის მიმართ, ხო? თორემ აი Aruțodul mama nișna o să se ghie, ar ghie. Și rata asta, prinda pirighe, ben holme, da? Ho, am vrut să ne ire, ar ghie, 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 ar dar vas nea gansa kutrebuli pativis khirsat tulian da ai khoaris mangalitat ro igive chuen rodisats pativis mitan tapmas vcemt patrotsa pativis miwageb chuen khatas magalitat kho es chuen sakhto pativis khomar miwagebet sakhto pativi kholot gmerze kutnis da pativis geba khatsas ekudes rogorc mindan so rogorc mazi asakhuls ადამიანს, ანუ ის პატივი, რომელიც საღთოა, რომელიც მხოლოდ ღმერთს მიეგება, ყოველ სიტყვის გაგებით, ამ პირდაპირი მნიშვნელობით, რა თქმა უნდა, მხოლოდ და მხოლოდ ღმერთს ეკუთვნის, ხო? შეუძლებელია ადამიანი გაათანაბრო ღმერთთან, აი ამ გაგებით, აი რაღაცნაირად, აი რა თქმა უნდა, არ უნდა უწოდო. Ანუ აი რა იგულისხმება ამ სიტყვაში თვითონ, აი მამაში რას გულისხმობ შენ თუ მამაში გულისხმობ იმას, რომ ის არის შენი აღმზრდელი, რომელიც უფალმა შენ am cunoscut gamogizanul, dar și gamogizanul, mi s-a spus, și gamogizanul, dar cum unda, am gagabit, cu alții, cum unda, și ele, am șobat, s-a mama uțul, da, am uțul, barsat, rugot, m-a stau lebels. Magram, imerta, de fi, da, gamogarul meu, rebeli, im gagabit, hai, pune biti, gagabit, cu alții, s-a mama irtia, da, i s-a ris, s-a tcuat, cu alții, ținam zori, da, psi smaciu, nebeli, da, s-a tcuat, mama privi, si parul, da, m-a prădurat, cum unda, s-a irtia, da, ca să-i ერთმანეთს არ უნდა აგვერიოს მე სათვლი. კეთილ Facebook-ითხვებზე გადავალ. Საღამო მშვიდობისა, როცა მოძღვარი ბარძიმს გამოაბრძანებს და ვიხსენიებთ ცოცხლებს და მიცვალებულებს. ჩვენს გულებში ან ჩუმად რომ ვახსენოთ სახელები ცოცხლების და მიცვალებულების ითვლება თუ არა ეს ბარძიმში მოხსენებულად ან პანაშვიდის დროს თუ სახელის დაწერა დაგვავიწყდა მიცვალებულის და ჩვენ ვთქვით გულში ჩუმად ითვლება იმ მიცვალებულისთვის პანაშვიდის გადახდა, ხო? Რა თქმა უნდა, ყველა ლოცვა, რომელიც ადამიანის გულიდან მოდის და გულწრფელობით მოდის, რა თქმა უნდა, ყველა ლოცვა შეიძლება, მაგრამ ახლა თუ ბარძიმში მინდა მოხსენება და დაგვავიწყდა და გულში ვთქვით, ის ბარძიმში მოხსენიებულად იმ მომენტში შეიძლება არ ეთლებოდეს პირდაპირ გაგებით, რომ თვითონ ამოსვლა და ამავესა და ვერ მომიხსენე და აქედან გამომდინარე როგორ შეიძლება, მაგრამ ღმერთი ამას ადამიანის გულს უყურებს სარწმუნებული ვარ და ადამიანის იწირავს ადამიანის სარწმუნოებას პირველ რიგში. ხო ღმერთი ხო ისეთი მეწვილმანი არ არის, ხო? თუმცა უკეთესი და საუკეთესო ვარიანტი იქნება, რომ თუ წირვაზე მივდივართ და ჩვენი ახლობლები და მეწვალებულები ჩვენთვის მნიშვნელოვანი არიან, იმდენი პატივი მაით მივაგოთ იმას, რომ არ დაგუავისყდეს იმათი მოხსენება. ეს ყველა საჯობებს, რა თქმა უნდა. კეთილი, როდესაც ადამიანი აზარტულ საიტზე დარეგისტრირდა და გარკვეული პერიოდი თამაშობდა, შემდგომ გაანება თავი ანგარიში კვლავ არსებობს და დაფიქსირებულია კაზინოს საიტზე. ასეთი რამე ცოდვად ეთვლება, როდესაც თავი აქვს დანებებული, მაგრამ ანგარიში დარჩა, აუცილებელია რომ ისიც გააუქმოსო? Ну, შეიძლება საცტურად კონდეს. Ну, საცტური არ იყოს და არ მიბრუნდეს როგორც ძაღლი და ეს ნარწყევს და არ მიუბრუნდეს, ასე თქვა, ხანდახან ცოდვას აღას ასეთი თვისება, რომ ბოლომდე არ მოდის ადამიანის გულიდან და შეიძლება რაღაცნაირად ალბათობა იმისი და რომ მოიჭრა მთლიანად უკან დასახები გზა, რა თქმა უნდა, კარგი იქნება, თორემ თუ ადამიანი მოინანია და განაგდო, რა თქმა უნდა, პირდაპირ გაგებით, აი არ არ ექნება მას მიშველი.
აუცილებლობა. Valerik წერს, რატომ უნდა ვცეთ პატივი წმინდანებს და ვთხოვოთ რამე თუ კი ღმერთია ყველაფერიო? Წმინდანებს იმით უნდა ვცეთ პატივი და უნდა ვთხოვოთ რამე, რომ წმინდანებმა გაკვალეს გზა ღმერთისგან, იმავალი. Ერთ-ერთი პასუხი შეიძლება იყოს, მრავალი პასუხი შეიძლება იყოს ამაზე. Იმიტომ რომ ის გზა, რომელიც უფალთან მიდის, გაკვალული აქვს ამ ადამიანს და მე დამეხმარება ღმერთთან მისასვლელი გზის პოვნაში. იმიტომ რომ მან უკვე გაიარა ეს ყველაფერი. ეს ტკივილები, ეს განსაცდელები. წმინდანი არ ნიშნავს უცოდველს. წმინდანი ნიშნავს ყოველდღე მხოლოდ განსხვავებულს. რა თქმა უნდა, წმინდანი ღმერთის ადგილს ვერ დაიკავებს. წმინდანს თუ რაიმე ძალა აქვს, ღმერთისგან აქვს ეს ყველაფერი, ეს ძალა. და რახან წმინდანი უფრო ახლოა უფალთან მის მეგობრად იწოდება, ახლობლად შვილად იწოდება. ხო, რა თქმა უნდა, მისი მეუხება ჩვენ გვჭირდება მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ ის დაგვეხმაროს და შეგვეწიოს ჩვენ ამით საკუთარ უძლებას წარმოვაჩენს, თორემ თუ ახლა ადამიანს აქვს მისი კადენიერება, რომ პირდაპირ ყოველგვარი დახმარების გარეშე შეძლოს პირდაპირ დაკავშირება უფალთან, რა თქმა უნდა, ეს რაღაცნაირად შეუძლებელი მგონია, იმიტომ რომ კი ბოლოს სისუსტისკენ ვართ მიდრეკილები. მარიქ წერს, არის თუ არა სავალდებულო ახსარების დროს ცოდვა დეტალებში აუხსნა მოძღვარს დაწვრილებით. თუ ეს დეტალი მოიცავს რაღაცა ისეთ უხერხულ მომენტებს, რაღაც ისეთ რომელიც წარმოაჩენს ადამიანის რაღაცა სხეულის ისეთ თვისებებს, რომელიც რაღაცნაირად აი პავლე მოციქულის ამბობს, რომ სათქმელადაც კი არის უცოდა ისეთი უხერხულიო, ხო, და ახლობელ მსგავს სიტყვას ამბობს, ხო? რა თქმა უნდა, ამ დროს მისი დეტალიზება არ არის აუცილებელი, მშვენივრად მიხვდება ისედაც მოძღვარი რას გულისხმობ, მაგრამ თუ სხვა რამეა ისეთი, რომ აი რაც მას ადამიანს უშლის ღმერთთან ურთიერთობაში ხელს, რაც მეგობრებთან ურთიერთობაში უშლის ხელს, ოჯახში სიმშვიდის დამყარებაში, ამ დროს ამის დეტალიზება აუცილებელია, რომ გაიგოს მოძღვარმას სწორად რა მდგომარეობა ამის თავზე. იმიტომ რომ თუ დეტალურად არ აუხსენი ხომ ადამიანს რა გაწუხებს, ხომ ძნელია რომ ამაზე სწორი პასუხი მიიღო, იმიტომ რომ ეს ზოგად მასაუბრებმა ჩვენ რაღაცნაირად შედეგი არ მოგვიტანა, იმიტომ რომ ამის უამრავი რამის თვითმხილველები ვართ ამ ბოლოს და ანუ რა თქმა უნდა არც თულად დეტალიზება არის კარგი, მაგრამ არც თულად ასე ვთქვათ აშვება თავის და რაღაცა კომპრომისული ვარიანტის გამონახვა, რასაც ჩვენ ხშირად ახსარებას მოწოდებთ, მაგრამ ეს ახსარება არ არის. ეს არის რაღაცა კომპრომისული ვარიანტი, რომელიც გამონახეთ ჩვენ საკუთარ სულთან და საკუთარ თავთან. ეს კომპრომისზე წავედით, რომ აი ამ დონემდე შემიძლია თავი დავიმდაბლო და აღავაღიარო ჩემი ცოდვები და აი რაღაცნაირად ეს სინდისი არ მამხელდეს და რაღაცნაირად ეს ჩარჩდეს იმ ჩარჩოებში, რასაც მე მოხვება აუცილებლად ზიარება. ხო, ეს არ არის რა თქმა უნდა, სწორი მოსიარება სხვა საიდუმლოა, ახსარება სხვა საიდუმლოა, მაგრამ მე იმას თქვა მინდა, რომ ეს მთავარი მაინც არის ახსარება გულის მართმადიდებლობა, გულიდან წამოსული ახსარება, თუ გადმოედინება გულიდან და თუ მაცრემლი გადმოყვება, ხო, მე ადამიანი თვითონ ეს მადლი საზღურებს დააცვევინებს ადამიანს და არ უნდა ამას წინასწარ ფიქრი, ეს თუ ადამიანი მოიწადინებს ამას მთელი არსებით და მთელი გულით, ღმერთი ამ დროს აუცილებლად შეეწება ღვთის მადლი ადამიანს და მოძღვარება ისთვის არის, რომ შეიძლება შეგისწორო, არ უნდა მას წინასწარ ძალიან რაღაცნაირად ამაზე ნერვიულობა. კეთილი, როგორ ვებრძოლოთ ბოროტ ფიქრებს და აზრებს? მყავს მოძღვარი, დავდივარ ტაძარში, მაგრამ ამ ფიქრებს ვერ ვაღწევ თავსო. ახლა ბოროტი ფიქრები და აზრები ადამიანს სიცოცხლის ბოლომდე ებრძვის და ადამიანმა რო თქვას, რომ მე უკვე აღარ მომებზის ეს და ყველა ბოროტი აზრი და ყველა ბოროტი ფიქრი დავამარცხე, მაშინ ეს ადამიანი ან ხიბლშია და ან ვერ აზროვნებს ასე ვთქვათ ადეკვატურად, მაგრამ რა თქმა უნდა ბოლომდე ჩვენ თუ ყავს დაუძირებელი მტერი, რომელიც ჩვენ თავს გვესხმის ამ ბოროტი აზრები და ფიქრებით, ჩვენს გვაქვს იმის საშუალება, რომ ჩვენს ვიყოთ დაუძინებელი მებრძოლები, ხო, ჩვენი ცხოვრება ხო ბრძოლა, ეს ბრძოლა გამოიხატება პირველ რიგში ლოცვით, გამოიხატება პირველ რიგში სულიერი ვარჯიშით, გამოიხატება მოთმინებით, გამოიხატება სიმშვიდის მოპოვების მცდელობით. ანუ ჩვენ ვიცით, რომ თუ ადამიანს წმინდა მოვიდა გასავლიან, აკლია ვთქვათ, რომელიმე სულიერი ძალა, რაღაც ისეთი, რომელიც გაამარჯვებინებს ამ ბრძოლაში, ამისათვის ძალიან ადვილი გამოსავალია, რომ ვითხოვოთ ეს ყველაფერი მთელი არსებით უფლისგან. რასაც ადამიანი ითხოვს უფლისგან, მისი ცხოვრებისგან, ის უფალი მას აუცილებლად მისცემს. კი, აგრა დარწმუნებული უნდა ვიყოთ იმაში 100%-ით, რომ რაც ჩვენი სულისათვის ვითხოვეთ და ჩვენი თუნდაც იმ ბრძოლების მოსაშორებლად რა ჩვენ გვაწუხებს, უკვე შეგვისრულა უფალმა,
romut chobe tu ca șestrule boli box magram. Am cola perști de bagarul periodi. Carcoiul idro. Romes cola peri aisa cu se cutar sulze. Sutse barhteba. Nenila hteba. Chom ai nenila. Roza Tesla cei te seba. Chom nenila hteba. Mesi amotzul va nenila hteba. Mesi gazda. Tai nenila mesi cel și gamar. Tu adam este tânde de tânde tân. Torem. Șeudze belia. Upalma imkis lotzvaze. Imot chonaz. Imi vedreba zilumuri se cutar sulis camos. Orebas. Udeb să apuc să dăi jos, upalma, da de bite dar gibas jos. Is ucoșes menilia, is lucva, ubralo tamas cirdeva doruda. Handa hanșoen, da mene, ki uam, bubti masrul lucul, tot, nu aveți avut cu tot să putar tauși. Ai ramdeni hani, când se deba cu anii lucva, da, tu ares, tu caus, martla cu anii lucva, lucva. Ai handa han, arie, da mene, birum, tu goni, ia tu umrul lucul, birum, ares lucva, lucva, arie, sau tu adamieni. Ureps, imas, am instrudit situația, deci am toareps, cu ați ziare, vezi, ne-a luat sepsis, vera pe zvârga ireps, im luat sepsis, es luat sepsis, luat sepsis, an magar te șeilba, muhindu mo sadam, am teliculit, luat sepsis, teli arse, bit magram, es ca tot scolo de herti savamo. Meordres, da, ez arus am zgrite, ba mesam, tu amas areknai, tlienates, arbohtar, ați nerea am acolo apris cataviseba, șetviseba, odamian și ho. Tu ai dat-mi înainte reba, în momentul în care ai slujit, ai dat greba arșieva, arșie, arț, ori, ai slujit, ai mașină, nici nu ai slujit, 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 ai Arari, ce ne creștine, vede ce ne sarcină, vede baiseti, romani, ce ne unibero, ce ne modit, azarși, dar cu alea bzură, dam tau teba. Ce ne daiți, ca să rabiți cu ziare, vede cu alea perigarga tikneva, morcea, samot că și na cali pe hrtu cu șesuliha. Ara, am ascuns creștine, ce ne arăgă, vede ce ne unibero, ce ne dam tau teba, ce ne irichit, asta e cu atât, cazri herdes, porțeola magram, ce ne glezleva, zala de madele, mi se rog, rogor, ca hub, claude, tam cu alea perți. Rogor șeuzilor, dar o leapris de amar scheba. Toți scola pe de ar creba, dar mi-i zala gâzle, vorat cu underul, ținem doba ca uțiu balusta. Primul lucru și mai mai înspre conia rom, mesaris, stori loțua, imidorom, adamiani, romelic, sakutari, sulieri, zale, bit vera herheps, porus inam doba ca uțiu, han hates iera, irasat loțua, cu ea gamul, e nebelir ceba. Conia masrumi, e nebs, magra, ararisis, Sine autul ieși loțua. Loțua tu guli de narmodis, loțua tu gazre buli arari, loțua tu gonieri arari. Ai ramdeni hanu e măgăl ta cioen sau bru cioen eclesia gonier loțua se. Ramdeni hanu e, ramdeni cioen ta gani loțu lops gonier loțuit. Răgăță ies loțua, ce bat it cus, răgăț canze, da mere vizia pitru mai mai vorut cu eroa marți scăbe, dar o gura scriu și o sporut cu eroa marți scăbe. Dar mă din ecla, mă brzul de romele țară și o brzul așa, da? Exact, sunt rau că n-am tăierii mesc, mi-s hovelem, hrinea de veloa marți scăbe, ragau agetul. Roți ai obnovi, adam e soșeri în tavare iarăi, romul mă ciune gata garcino, s-a brzolat și arime de pami iarăs. Dajean gebulie, dajean gulie, se iarăi. Voi de herida, mere upali și câte ceva, ho, maximum amas arbitsi, ce ai nicar tu, de bismul de bine, ca un dinarie tu, sa, ai maximum amas ce ai vahar, că erti de ori, mere cu cea uiordeva, mere cu ei celeba, mere modisul cu ei, se adipe periodul, vicira mama, o verulotul, vicira mama, o arulotul, o boclotul, psa, arvam bob, Magram rauchna este gansa stilebi magdar alava gitu. Ho, esrat cum unda urtiert ca vom pricavi. Ho, sa eto tam ist kma Cristian este gan. Rom me verulotsulo pe sa ca zar mo urgen lira. Es arar ist zori. Verulotsulo barar se pe sa te trevatsa. Ki verulotsulo ar minda. Da verulotsulo. Es o profesor e undero. Tu Cristian e ca tu gadar cena ginda da tu sheni tsira mi shelo ba khlotsvas. Verulotsulo bras nishnavs. Es da akhlebit imist kma nishnavs. Ver arsundka. Rasnișnul s-a arsunt, ar gândi să-i spui lui sunt cu rasnișnul. Ai de acolo de la să-i spui lui Mare Uva. Acum rebeli, ai terci, m-au ispinut ghidul. Ismet, ai terci, hart. Am luat pe tame, vă mog să mă bit. Am luat pe tame, vă mog să mă bit. Ai hart. Chivot sau preuan de ulgres, mirknis madli și ghețios. Și ce aud când am gaz, mama gura, mama David, titi siharul, titi pativi semit. Da, mi-a zis, pirolexi, mă duc să-mi dau un pic de camut, ca să-mi dau un pic de camut. Da, mi-a zis, pirolexi, mă duc să-mi dau un pic de camut. Da, mi-a zis, pirolexi, mă duc să-mi dau un pic de camut. Da, mi-a zis, pirolexi, mă duc să-mi dau un pic de camut. Da, mi-a zis, pirolexi, mă duc să-mi dau un pic de camut. Da, mi-a zis, pirolexi, mă duc să-mi dau un pic de camut. Da, mi-a zis, pirolexi, mă duc să-mi dau un pic de camut. Da, mi-a zis, pirolexi, mă duc să-mi dau un pic de camut. Da, mi-a zis, pirolexi, mă duc să-mi dau un pic de camut. Da, mi-a zis, pirolexi, mă duc să-mi dau un pic de camut. Da, mi-a zis, pirolexi, mă duc să-mi dau un pic
Nu am gândit că ai tisha. Tia, tia, kismet, kismet, isa ubrat, kismet, tia. Ai, mama Petre Coxan da Kaushirebi, Sokacherda. Gauzi, tu tu uher poli arăvi, kitkoar tașei leba, gauzi, sa kitkoar tașei leba, gauzi, sa kitkoar tașei leba. Realiți. Ai mereați uiți, imaz mă dăl senept. Ce vinci, tu trebuie să-i seti periodia, să-i seti epoca, sau să-i avem probleme, tu risa că ești ca asta, sau ba, kitho, sau ba, ca să gebi, nu gaiti și asta. Anu răvit cei dăm să vedem dacă au șirebi de clam. Jertim adlubam mi dăm oxele, mă dăm ians. Didi albat obiți vicinat albat. Pirul la timp de naț sicuarului dat cei. Poate nu vikit xada. Tu vicinat mi tu metes. Tu vicinam să gădam ians. Iți strum. Rasat suam bob. Teli curs valobi tu am bob de. Rasat spikrob. Ubreot ai martle aram oxare nari informația. Mi carda imisa. Carda imisa. Rats rats coile Rats, vala mi-sit marto i sarista, arvici ai, raga nu-i tareba mokoama, ramdinat, storia, pitonis informacija, rats me, socialul se lepsi, am uvikit, heisit, arvici, da, mido, armida este tehda zbila pare curat, arvici, da, ramas mene și leba, da, mi-e nebi, kamovic, vi-o srat, da, mi-e nebi, și este, asta scoate, scoate, baho, da, cum unde este, kit, hebi, tu ești, ora, da, se ne tare, interesep sa zgadui, pa sa interesep sa hal, sa interesep sa mreul, rat cum unde mi-ți pa interesep sa, rat cum unde gulișem, kiva, da, mes mi se scoate, periro, nu este igi, Adamiene Biaria, nu da interesul, dar el vei să văd că am să-i Comisia am ganihilat, dar sinodze, ca dați cleva și nu comandă. Da, și pase pe și mebera, spirul și pase pe și versiva la mesme, upleva la max. Etil ca altelot, ce în Facebook, kithobi. Eseti, kithoa. Filme biscure, basrogo, rucure, seclesia, sadat ase tu ise mai inzguicevs, toalis mokura, uhams scenebs, scenebzeu. Rogor movicce tu. Mesmis, ca să bebia. Nu, da, filmi rogo schelon neba. I se vergoți muzica, i se vergoți aerauci. Hatoroba, ho, ne bismet helon, ne bistargi. Atunci când ari simisat vișe cămilei, rom adamiani rute sătse, când scop de barcă să neira tăi scovele sagan, dar ce adamiani, adamian tărșe uzli ați văzut, imiscarește scovele baro, mar daic ma copilos, mutxoni le baro, mali tări sună teste de urisia mone baro, mar mii gos, adamian este arseba, xoru mali tkbe bat, cu atim sila mazit rătz imiscarșe, moș, literatura ik neba, es poezia ik neba, durat ik neba. Atunci când es cu adapheri araris, sacamarisi imisat, pentru adamiani tchondes. Cuatro bolonde ik ma copilieb de sam interes gin filme bidan gis khelone bis khodas va darge bidan magram qavarjeri mains aris robolts adamias agasne da pegze tsamodkomashi khels mains sheuqobs da ganasvarobis magalitat im pirutqule situatsiidan asats kuya ch'ames vida idzine amdgomareobidan mains daagane adamias da pegze tsamuaqenebs kho akhidan gomobde ira tkomonda rats namdvili khelone bis nimushia da rats aris ai namdvilat ai paris riani, natal moi vedea ce nu am vrut să se tiho, e strat cum am unde am arșil, va ego sudi magram. Am avut rost, rad să merg țara de ideps, is arșil, va ego scarchi, olgoari, ucmindureba, olgoari, uham soba, rad să vadam ian, istual, itaceps, da, rad să sunt cu at, ca nașorep, sindros, adam ian, scutis madal, is arșil, va ego scarchi, rad să arunda filmi de gaum din areodes, adam ian, tu hedos, are ausmas. Este zala, vom rog cana ei dacă ne irat. Uros film este tușe de sam, film și scăpăsi pacte. Dar unde uros am știut am bezala, ma ze mescuar azi. Ma rog unde am condus, scoi să cadă. Rugoșile ba, compromisii, adam ien ma tot asta. Ramdinat, didi tot doat, irvis gătstena, dar rugori sina nulia sajiro. Își scom tot doar unde se adam ien este bat irvas, da are ziare ba, magram. Rodesat adamian si se tici odobi usromlis mizezitac ver eziareba, radga neșinia rom uproar gaiu aresos mtkomareba, aset, čem tkoj vașic
codva, țiroaze, dasreba, da arziareba. Când cum am de asta, sunt hrvași codva, imitorul, tviton, scuet, sadamiani, în momentul în care le batorăm, se ziareba, amito mare, sadamiani, adamiani, audes megobari, megobari, romeca, suleri, mozvari, etc. Da, pirulic și megobari, igul, scuet, da, am doba, udite, sreba, mașina, adamiani, stel, scuet, da, sunt doba, da, este adamiani, romeca, scuet, hara, romeca, scuet, iazle, sunt madlisrum, idem, da, ce e ucvarde. Ai am drus adamiani, radkma unda, girčevs, da tu i-am gata să-ți spui, ma tu, magalet, marta arșile, bașeni, si iar, tu i-am gata să-ți arșile, da, am șent, tu i-am gata să-ți arșile, da, tu i-am gata să-ți arșile, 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 tu i-am gata Achilie, am trebuit să Cristesi coruși, văd moțul de buli de-a. Și în tu... Și în isul statul și gneva ca... Arăpe să armii. Ho, da, la rața nu este o hărhulă situație, azi gneva rom. Ho, ai rămagat să... Tanu hărhulie, așa, tanu, ho, mai... Adam el ma supra... Hmrit gați ma supra gagit, ho. Și nu da gați honos, stau și coruși, și egri honos de-a. Am drus, rămața năirat, Cine ne cam odcuma cartulele pse, cum cartulele pse, cine ne stubart ma cuarul bide cam urcie bide, ha zarmul gine cartul ba catsman. Teli arse bitrom ma intomus rom, si meco bars asiam am nu sta vala bide gargete si mi se adviste andrus ma bide sa damiani da ardaj de se seurat cu pasare sa cum da bide bide seurat, adamiani sa da. Es la cum da seurat opa am si intrava si mei vali caris cum ania, tu da si ma stan si dare bitrat, rasa sa damiani acal deba. Cristes iară pas, iară biscare și mi-s sus rasa că deva doamne romițo destu, rasa că deva pat col de col de moin doamne dam ziară pas. Acum e bine, este mai 20 minute, cât va? Gismet eter și hart. Eter și hart își a obrat. Și doba cu el ca na mame bo. Ai hart, cu el tu și doba mulți. Mama David, mă gesal ne bit can să cumpere buni și guarulit. Tidi madlum. Mă var, Maria, mi se mă ponicea lista de vidan, a isul ertet mreul, cam helcea ki de bulirom dau divar. Dar tu ne bulivar, da mi se ne? Diah, diah, ca vi se ne. Cum da s-o cetre, la Azerbaidjanul ăla ta s-rom gesu, vi s-a ubret mea. Diah, diah, ma s-os. Mama gura, mi da git fratrom, bat mama Davici, zalian gargat plops Azerbaidjanul ăla. Kivator. Ძალიან მიყვარს ეს ხალხი, მინდა რომ მათი სიყვარული დავადასტურო, იმიტომ რომ საქართველოში ბევრი აზერბაიჯანელია და ჩემი მოსავლეებიც ყოფილი, ჩემი მოსავლეები დარწმუნებული ვარ ახლა მისმენენ და დიდი სიყვარული მინდა შემოვიყვანო. გაიხარეთ ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ესეთი კითხვა, ცოდვით დაცემა რომ არ მომხდარიყო, ყველა ადამიანი ცხონდებოდა, ვინც კი დედამიწაზე არსებობს. Მიმიხვდებით რას გითხულობ. Არა ქრისტიანებს ხომ უფრო ნაკლები მოეკითხებათ ვიდრე ქრისტიანებს, რადგან ისეთ ქვეყანაში უწევთ უმეტესობას დაბადება, სადაც სხვა რელიგია აქვთ და არ ასე ვთქვათ ვერ შეიძლება ქრისტიანებს. Აი ძალიან ესეთი კითხვა ხშირად მესმის ამ კითხვას, ამ კითხვაში დაცვამენ და ძალიან მტკივნეული კითხვაა, სულ მტკივნეა ეს კითხვა მე პირადად და სულ მინდა ამაზე ესეთი პასუხი გავცე, რამაც მე დამაგმა ყოფილო. საერთოდ ჩვენ ამდე გვეშინოდეს იმის თქმა, რომ ძალიან ბევრი საიდუმლოა ჩვენ სირგულ და ჩვენ სარწმუნოებაში და ყოლის მცოდნეობის, რა თქმა უნდა, არანაირი პრეტენზია არავის არ აქვს, მაგრამ საქმე იმაში გახლავს, რომ ძალიან ცრუ გინდოდეს ბევრი ამის პასუხს ვერცე. უბრალოდ ხო საიდუმლოა, ხა წარმოიდგინეთ, მოვიდა ქრისტე და მოვიდა ჭეშმარიტი სარწმუნოება და რაღაც გარკვეული, ასე ვთქვათ, პირველ საუკუნეა ვთქვათ და ქრისტიანები მოციქულებმა იქ ადაგეს იმ დროს მთელ სამყაროში ქრისტიანობა, ხო? იქ ადაგეს, ვინც მიიღო, მიიღო, ვინც არ მიიღო, ეს ყველა თავის სინდის ზია, ხო? არ მიიღო, არ უნდა და ზალით ხომ არავის არ მოახლოდენ თავს. Და ახლა მაგრამ ყველგან იქ ადაგეს და გამრავლდა კაცობრიობა. რა კაცობრიობას ჩვენ იმის გამო რომ ადამიანებმა არ მიიღეს ზოგმა ქრისტიანობა, გამრავლება სხვა შეწყვეტს და კაცობრიობა ამის გამო, იმიტომ რომ უფლის კურთხევა არის აღორძინი და გამრავლდა და კაცობრიობა გამრავლდა ამ დროს. გამრავლდა, ახლა რა უნდა ქნათ გამრავლებას ხელს როგორ შევუშლით, ხო? და ხო, რა შეიძლება იმას რომ ჩვენ ახლა ამის მერე რა ის თქმას და ეს ყველაფერი მაინც რაღაცა ვარაუდებია, იმიტომ რომ მაინც საიდუმლოში შევდივართ, იმიტომ რომ მე ამაში ვარ დარწმუნებული, რა თქმა უნდა, რომ ყველა ადამიანი უფლისშვილია.
ამაში დარწმუნებული ვარ, ყველა ადამიანი უფლისშვილია და ყველა ადამიანის გაჩენა მისი ხელი, მისი ნების გარეშე ამ ქვეყნად მოვლინება არ ხდება. ამიტომ ყველა ადამიანი უფალი აკონტროლებს თითოეული ადამიანის გულს, სულს, არსებას, სადაც არ უნდა დაიბადოს ის. Agar Abrahami vaxsene tsegan, kho? Saeto tsarmartul gardush, nakhevra tsarmartul garemosh, mi qovlet khoshi im garemoshi daibada, sadats gmerti ariqo. Magra rots adamiani ari meziebeli, rots adamiani diqebs zebnas is ausulbat poulus mas. Da mitumetes ekhla chveni sitkhom vitsit rom adamians aqs sindisi, adamians aqs patara gmerti sakutar tavshi da adamians asvetkvat ყველა ადამიანში არის ამ გაგებით ღმერთი. ყველა ადამიანი სული ქრისტიანია, ყველა იმ გაგებით რომ აი ყველა ადამიანში არის ღმერთი და თუ ადამიანს არა აქვს ახლა მაგალითად მიდრეკილება, კიდე თუ არა იმისკენ რომ მარტო რაღაც ხორციელი მოთხოვნილები დაიკმაყოფილოს, რა თქმა უნდა ამ ადამიანს სული აქვს და მისი სული ყოველთვის შეესდება რომ ხორცი თავისას ითხოს, მაგრამ სულიც თავისას მოითხოს. შეუძლებელია სულმა არ მოთხოვოს ადამიანს ამ ხორცხო მაჭმევი და მეც მაჭამე, მეც დაგმაყოფილი, მეც მინდა, ხო მეც მინდა ჭამა და სმა და მეც მინდა და ამ დროს თუ გაყვება ადამიანის სულს და ადამიანი კითხვებს დასვამს ელემენტარულად და დაიწყებს იმის ძებნას რომ არის ღმერთი. ეგრეთ ჩვენ რომ მართლმადიდებლობა დავიბადეთ რა გარანტირებული გვაქვს ხონება? ჩვენც უნდა ვიპოვოთ ღმერთი და ჩვენც უნდა დავწმუნდეთ იმაში რომ ჩვენი ღმერთია მართალი და მართლმადიდებლობა მართალი, თორე ჩვენ რა გადმოგვეცა მემკვიდრობით მართლმადიდებლობა, რას ნიშნავს უკვე გადარჩენილები ვართ, ჩვენ საძებნელი გვაქვს, ჩვენს მოსაპოვებელი გვაქვს, ჩვენ საპოვნი გვაქვს, ჩვენ სანამარ ვიპოვით უფალს, იქამდე ჩვენს ვერ ცხონდებით. და ამიტომაც ახლა რა თქმა უნდა იმ ადამიანს რომელიც დაიწყებს უფლისწებნას, იგივე როგორც აბრაამის შემთხვევაში არის, უამრავი შემთხვევა მაქვს მე მაგალითად ვიცი, წამიკითხავს თუნდაც აღმოსავლურ სამყაროში, მე ურთიერთობა მქონია ძალიან ახლო მუსულმანურ სამყაროსთან, ძალიან ბევრი ადამიანი ვიცი, რომლებიც კითხვებს ვამენ ელემენტარულად და ამ კითხვების დასმით ნაბიჯ-ნაბიჯ ნენელა მოვიდნენ ჭეშმარიტს სარწმუნოებაზე. და მე უბრალოდ ლოგიკურად ვერ ხვდები იმას, რომ ადამიანმა, რომელიც მოინდომებს იმას, რომ ეძიოს ღმერთი, ღმერთი როგორ დაუკავებს ამას. ეგ როგორ მოხდება საიდუმლოა? როგორ მივა თითოეული ადამიანის გულის კარებთან უფალი? ეს თვითონ უფალმა და ადამიანმა იცის, ეს ხომ ყველა შემთხვევაში მაინც ასე ხდება, ხო? ეს არის პიროვნული შინაგანი ურთიერთობა ადამიანისა უფალთან და ჩვენ ჩვენი თავი გავჭირვებია, ჩვენ ჩვენ თავს მივხედოთ, ჩვენ ასე ვთქვა, ჩვენი უფალი ვიპოვოთ, ხო? ყველაფერი იმიტომ შემთხვევა ადამიანის ცხოვრებაში, თავის თავს და თავის უფალს იპოვოს და ვილოცოთ იმ ადამიანებზე, ვილოცოთ იმ ადამიანებზე და დანარჩენს რა თქმა უნდა ღმერთი გააკეთებს. კეთილი მაყურებელია, ისე მოვისმინოთ კითხვა. გისმენთ ეთერში ხართ, დაშეთ კითხვა. ისაუბრეთ, ეთერში ხართ. გისმენთობა, გისმენთ ჩემი ხმა, მოგესალმები, დაგულოჩეთ მამებო. ღმერთმა დაიხარეთ, იცოცხლეთ. ნავაჭაი დაიკილოჩავთ ევანგელი დღეს. ერთი კითხვა მაქვს, თუ შეიძლება. აი ევანგელი დღის მნიშვნელობა მინდა ბოდიში მაპაჭე შეიძლება თქვით და თქვიან შემოგიეთ თითეთელში. აი მე ერთი ღვლისგან გავიგე რომ ევანგელი არის ჩახუტების საერთაშორისო დღე, სულიერი გაგები, რა თქმა უნდა და არა რაღაც იმით და ხო შეიძლება რომ აი საერო კუთხითა თითოეულმა ადამიანმა როგორც შვიმელ მიმკველმა უფალმა დაიმდაბლა თავი და მის საშუალება რომ დაეხუტები ადამიანს მიეკვა ღმერთ იმდროინდელ დამდაბლდა და როგორი მოკრძალებით არის აი მაგალითად ფრესკებზე გამოიხატება შვიმეონი დაფარულ კლავებით, როგორ არის კლავები, ეს ნიშნავს იკონოგრაფიულად მოკრძალებას და სიმდაბლეს და აი ხო შეიძლება როგორ ფიქრობთ ხენ თუ არ იქნება საერო და სასულიერო კუთხის გადაკვეთა რომ საერო კუთხი და ეს დღე დაწესდეს მაგალითად საერთაშორისო ჩახუტების დღეს. აი ეს ვიდეო და მეთქვა მადლობა და დაგვლოცეთ. დიდი მადლობა. ჩვენ ძალიან ისეთი საოცარი ადამიანი ბრძანდებით ეთყობა რა საოცარი გულიანი ადამიანი და თქვენ თუ მოძღარმა გითხრათ ეს ჩახუტების დღეა, რა თქმა უნდა არ შემცდა რა თქვენი მოძღარი და დღევანდელი დღე კი არა, მე მაგალითად ამას გეკვირთო ხვალინდელი დღეს იყოს ჩახუტების დღეს, ზეგინდელიც და მთელი თვე გავაკეთოთ მოყოთ ჩახუტების დღე იყოთ. ხო, რა თქმა უნდა დახევრად ხუმრობით, მაგრამ რაც ეხება სერიოზულად, რა თქმა უნდა მირქმა მიგებება, მიხუტება მირქმა, ანუ ამდენი ხანი ჩვენ ვისაუბრეთ თავიდან, ადამიანი ელოდებოდა უფალს, ელოდებოდა რომ იხილავდა საკუთარი თვალით მას, ვინც არის მისი პირადი მხსნელი.
ვისაც ის ყველაზე მეტად უყვარს, ვინც არის სამყაროში მოქმედი და ყოვლის მომცველია, ვინც არაფერში არეტება, მაგრამ აი პატარა ქალწულში, ქალწულში დაეტია. ანუ იმ ხელა სიყვარული გამოხატა მან, რომ მან მოინდომა, რომ ადამიანების თვალით ეყურებინა სამყაროსათვის და აი ესეთი ვინმე ასეთი პიროვნება იბადება, დაიბადა და შეხვდა ადამიანი მას. ეს არის იმედის გათარჩენის სიხარულიც და ყოველგვარი საუკეთესოს ასე ვთქვათ აღმნიშვნელი დღეა და რა თქმა უნდა, როცა სიმეონი შეხვდა მას და მიირქვა და მიიხუტა და მიეგება მას და წარმოთქვა ის სიტყვები, რომ აი უფალო უკვე იმენად ბედნიერი ვარ, რომ უკვე მარადილო სიცოცხლეში მინდა უკვე შესვლა და მე უკვე სიკვდილის დავამარცხე. არა, აღარაფერი აღარ არის ჩემთვის სიკვდილი, იმიტომ რომ მე რახან უკვე შენ შეხვდი, უკვე მარადისობაში ვარ. ქრისტია თავად სამოთხე, ქრისტია თავად მარადისობა და ამას აღნიშნავს ევანგელი დღე და ახლა შეხება იმას, ჩვენ ჩახუტებას ამას რა თქმა უნდა არავინ არ ვიგზავნებს და მითხოთ ჩვენი სარწმუნოება და ჩვენ ხო გვაქვს შენდობის დღე, რო გვაქვს არის ასეთი ის, როცა ერთმანეთს შენდობ აი დიდ მარხვეში როცა ვთხოვთ. რა თქმა უნდა ეს მოგრძალება თქვენ რომელიც აღნიშნეს, რომელიც იკონოგრაფიაშია, ეს სასოება, ეს სიყვარული, აი ამაზე მეტი რა შეიძლება იყოს, ამაზე მეტი სითბო და ამაზე მეტი ჩახუტება რა შეიძლება იყოს, რაც გამოხატულია იმაში, რომ ღვთისმშობელმა რა თქმა უნდა ყველაფერი იცოდა მაცხოვრის შესახებ, ვინ იყო მთელი თავისი გონებით, რამდენადაც შეიძლება ადამიანი ჩაწვდეს ამ ყველაფერს, მისი განკაცებას, მაგრამ როდესაც ადამიანის გონება ვერ წდება ამას, ამას ამ დროს მოიშველია ღვთისმშობელმა ეს ჩაუძიებელი რწმენა, ხო? მაგრამ ამავე დროს ის ხო მისი დედაც იყო, მას ხო მაცხოვართან დედობრივი სიყვარულიც და დედობრივი ჩახუტებას აკავშირებდა. ამიტომ ეს ჩახუტება, ეს სითბო, ეს სიყვარული, ამას არ უნდა შეგვაშინოს, ეს ყოველთვის არის ქრისტიანობაში და ყოველთვის მოდიოდა ადამიანის გულიდან, მე თვითონ ჩვენ ქართველები ვართ, რომლებიც ერთმანეთს იმათ რაღაცა გრძნობების გამოხატვა შეგვიძლია პირიქით. პირიქით უნდა გაცივდეს ეს ყველაფერი და ეს ყოველთვის ეკლესიაში იყო და არის და იქნება და აი ეკლესიიდან უნდა ეს უნდა გავიტანოთ ზუსტად ეკლესიიდან, ანუ ეკლესიაში კი არ შემოვიდან უცივე, პირიქით ეკლესიიდან გავიტანოთ სითბო და ამას რა აჯობებს, მაგრამ რა თქმა უნდა ყველაფერი უნდა იყოს ისეთივე მოგრძალებით, ისეთივე მორიდებით, როგორც უნდა სიმხატებზე აგრძელებს გამოხატული და ნუ არანაირი ზედმეტი რაღაცა ისეთი გადახრა რომ არ იყოს ამასთან დაკავშირებით. კეთილი ბილწი გულისხმების ამაყურებელია, ისე გისმენთ ეთერში ხართ, ისაუბრეთ. მამებო, მე მეორედ შემოვდივარ, იმიტომ რომ გამეთიშა. კი ბატონო, გაიხარეთ. მამა დავით, აი თქვენ ისაუბრეთ წმინდანების შემწეობის, როგორ უწევენ შემწეობას ღმერთთან ადამიანებს. მე მინდა ჩემხრივ დავამატო და მაყურებელმა, რომელიც ეს კითხვა დასვა, უკეთ გაიგებს. საერო ცხოვრებაში ცხომასია, მამებო. აი თქვა თუ მუშაობთ ამა თუ იმ დაწესებულებაში. დირექტორს გვინდა რაღაცა ვთხოვოთ, მაგრამ ან გვერიდება, ან ვერ უბედავთ. მაგრამ ვიცით, რომ რომელიღაცა თანამშრომელი ახლოა მასთან და მას ვთხოვთ შუა მდგომლობას. მე მგონი, რომ ეს მაგალითი დაგვეხმარება, რომ გავიგოთ, როგორ გვეხმარებიან წმიდანები ღმერთთან. თუ საერო ცხოვრებაში შუა მდგომლობა გწირდება, ღმერთთან უფრო არ გწირდება, მამებო? რა თქმა უნდა, შეიძლება მსგავსი ანალოგის გავლება, ოღონდ თუ ახლა დღევანდელ სიტუაციაში დირექტორთან ჩვენ ხანდახან ვცდილობთ, რომ ის მახლობლებმა საქმე ჩაგვიწყოს, ღმერთთან საქმე ჩაწყობა არ გამოვადა. ისე რა თქმა უნდა, სწორია რა თქმა უნდა თქვენი შედარება და ანალოგია. ჩვენების გამოცდილებას ვეყრდნობით, ასე ვთქვათ, და მენდობით და მათ მაგალითზე ასე ვთქვათ, ბევრ ამას ვწავლობთ. მისი მეგობრათი წოდება. გვეხმარება სულიერ ცხოვრებაში და მათი ცხოვრება და გამოცდილება. და რა თქმა უნდა, თან ჩვენ თუ ჩვენი მაცხოვრის იესო ქრისტეს გავიცნობთ, ხო? ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით არ დარჩება ჩვენთვის ის რაღაცა ირეალური და მიუწვდომელი. ხო, ამ დროს მივხვდებით, რომ ის არ არის დირექტორი. აი სულ ეგ პრობლემა გვაქვს ჩვენ დღეს, რომ ჩვენ იესო გონია დირექტორი. იესო გონია დამსჯელი. ის გონია რაღაცა, მაინც მე გეთანხმები თქვენ სულისკვეთებას და იმას კი არ გვეუბნებით, რომ არასწორად თქვით მეთქი, მაგრამ აი მაინც წამოწდა თითქოსო დირექტორი. დირექტორი არ არის იესო, ხო? ის ჩვენ გვეუბნება, რომ ჩვენ მე მინდა იყოთ მეგობარი, მინდა ვიყო შენი გეუბნება. აღარ მინდა ჩემი მონა იყო, მეგობარ შვილი მინდა იყო, ხო?
რომა დირექტორობაზე ხო საუბარი ხო. ამიტომ ის სიყვარული თუ გინდა განვიცადოთ ერთხელ მაინც ამ ცხოვრებაში და უნომრლოდაც შეუძლებელია მე დარწმუნებული ვარ ადამიანის ხონება, აი სწორედ სიმეონ მიმრქმელებით ყოველდღე ვედროთ უფალს რომ დადგეს ჩვენ ცხოვრებაში ის უდიდებულესი წამი, როდესაც ჩვენ დავიჩოქებთ ჩვენი უფლის წინაშე და ჯერ მთელი არსებით ვთხოვთ რომ აი რამდენი ხანია უფალო შენთან არ მოსულ ვარ, რამდენი ხანია შენთან ასეთი გულით არ მილოცია და რამდენი ხანია არ მითხოვია რომ აი ჩემო უფალო იესო ქრისტე, აი გელოდები, იქნებ მოხვიდე ჩემთან. ხო, იქნებ შედგეს ის ურთიერთობა, რომლითაც შენ როცა გამოიხმე არარსებობიდან არსებობაში ქნილება, იმ წამსვე დაიწყე შენ ურთიერთობა მასთან. და ამახს თხოვ ხო უფალო, ამახს ხო ამ ურთიერთობას თხოვ და აი რამდენი ხანია ესე ახლოს ესე გულით ესე შენთან არ მოსულ ვარ, არ მიტირია. შეიძლება პირდაპირი გაგებით ადამიანმა, ადამიანს რომელი არ გადმოზიოდეს არც არის საჭირო ამ დროს, მაგრამ აი რაღაცნაირად გული გაუთფეს ადამიანს და მიხვდეს რომ აი სინამდვილეში ჩვენ ყავს ღმერთიც და ჩვენ ყავს შუა მდგომელიც ღმერთთან, ეს არის ღმერთი და კაცი იესო ქრისტე. კეთილი, გავაგრძელოთ Facebook კითხვები. ესეთი, ხო, აზარტულ თამაშებზე რომ გვითხრათ, რატომ არ შეიძლება თუნდაც მცირე თანხაზე თამაშიო. ადამიანი შეიძლება არ იყოს დამოკიდებული და ჩათრეული, მაგრამ რაღაც გარკვეულ თანხაზე თამაშობდესო, რომ შემოსავალი გქონდესო. ათო შემოსავლის გამო თამაშობს, მაშინ აუცილებლად გადავაის თანხებზე, იმიტომ რომ ადამიანის გული გაუმაძღარია და მართლაც რომ მოხდეს ისე რაღაცა მოიგოს, კიდე მეტი მოუნდება და ამას ადამიანი მიიტანს, ხო, რომელზე აგებს, რა თქმა უნდა, დრუვინ ესეთი გამოთქმა ასეთი ესე და სახალხო ხალხურ გამოთქმას მოიშველიებ და ეს ვინ არას მოგაგებინებს, ხო? მაგრამ ახლა გინახავთ ადამიანი, ეს ხო მაინც მოგაი თამაშია, ხო, თამაში მაინც ადამიანი ჩვენ ისევ მოწყობილი სიამოვნებს გარკვეულად ადამიანი რაღაცნაირად სიამოვნებას რაღაცნაირად იქმა ყოფილებს ამით, ხო? ეს ნებისმიერი ეს მარტო თამაში ხო არ არის, ზედმეტი ჯამაზე, ზედმეტ სვაზე, ნარკოტიკზე. ეს წათამაშება სათოთ ადამიანის იმ ნერვულ სისტემასა, რომელიც ამაზე აგესპავს სიამოვნების ამ რეცეპტორებთან და ახლა თქვენ გინახავთ ადამიანი, რომელიც მოგეთეთ კარხს უფრაზე დაждდეს და აი თქواس რომ იცი რა, მოდი რა მე კი და ეკზელებოდეს მაგალითად რამე ექიმმა უგრძალოს რაღაცა ზედმეტი ჯამა და სხვა და თქواس რომ იცი რა, მოდი რა მე დავждდები და ცოტა შევჯამ. ვინ იტყვის ამას, ხომ? როგორ განსაზღვრავს ამას ადამიანი? ხო არის ძალიან იდეალ ბოთობა იმისი, რომ ვერ გაძლოს და გადავარდეს და ისევ რაღაცნაირად თავის სულზიანი მოუტანოს. ამას ჩვენ რომ წინასწარ ესე ვაკონტროლებთ საკუთარ თავს, თამაში კი არა, სიტყვებში ვერ ვაკონტროლებთ თავს, ფიქრებში ვერ ვაკონტროლებთ თავს. ელემენტარულად ადამიანებს არ შეგვიძლია აი საკუთარ მოყვას, მეგობარს, საკუთარ ოჯახის წევრს პატიება ვთხოვოთ. და წამის მიათეძებში გვავისყნება ადამიანს, ვინმე ჩვენზე რამხელა სიკეთეა უსკეთებული, მხოლოდ ცუდი გვახსენდება თუ რაღაცას გვაწყენინებს. ელემენტარულ რაღაცებში ვერ აკონტროლებს ადამიანის საკუთარ თავს და ძალიან რთულია ეგ არის, რომ ადამიანს უჭირს ზოგადად საკუთარი თავის გაკონტროლება და იმედა მოდის ამდენი უბედურება თორემ. თამაშიც არის და თამაშიც ხო, იმიტომ ეგრძელება გასართობი თამაში ადამიანებს, რომ დადგენილი ეს გამოცდილებიდან დადგინდა, რომ ადამიანს არ შეუძლია ამაზე მეტწილად, რომ გააჩეროს. მაშინ რა ადამიანს ატომ ეგრძელება ხანდახან, რომ უგრძალავთ ადამიანს ხანდახან, საერთოდ არ დალიო ღვინოებნები. იმიტომ რომ არ შეგეძლია გაჩერდი იმ ერთო ჭიკაზე, თორემ რომ შეგეძლოს გაჩერება, დალიე ვინ გიშლის. ხო, მიძულებული ხდებით ჩვენ ამ დროს, რომ საერთოდ აუგრძელოთ ადამიანს ასეთი მდგომარეობა, იმიტომ რომ ფაქტია, გამოცდილებაა დღევანდელი, თუ რა დონეზე მიიყვანა ამ გასართობა ადამიანმა. თამაშებმა ადამიანები რა მდგომარეობაშია, მე მინახავს ესეთი ადამიანები და მტერს არ უსურვებ იმას, რასაც განიცდიან ეს ადამიანები. ესენი არის აი სიცოცხლეშივე გარას ეხა თვითონ ჯოჯოხეთის წინასარი განცდა მათი ცხოვრება. და მგონი ყველაზე დიდი დამოკიდებულება აქვს აი ამ მდგომარეობას. რა თქმა უნდა, აი საშინელი მდგომარეობა, აი დახრობთ როგორი მდგომარეობა, აიცით რომ მიცოდეს ადამიანმა რა შეიძლება გამოიყენოს, არათუ არც გაიხედოს, უნდა ცოტა გაეგაროს იმას, არათუ რაღაცა მე საკუთარ თავს და ცოტას ვითამაშებ და მე რა. ძალიან ბევრი რა ადამიანი ვიცი რომ ასე ცოტათი დაიწყო და შედეგი მიიღო ძალიან გამოუსწორებელი. შეიძლება მათ ოჯახებს კითხოთ და რა თქმა უნდა, საშინელება უკვე საშინელება. ფატალურადაც დაამთავრა სამწუხაროდ. შეუძლებელი ხდება უკვე. აი ძალიან ხშირად მაგალითად
მე ჩემს გამოცდილებაში მქონდა ესეთი შემთხვევა, როგორ ხვდები, რომ ადამიანის სულის შესაძლებლობები ამოწურვადია. Აღარ შეუძლია უკვე ადამიანის სულს, რომ აი გამოვიდეს ამ მდგომარეობიდან, თავი დაანებოს თვითონ სამწოდვას. იმდენად თან შეზრდილია ადამიანზე ეს საშინელება და დალოცვილო თუ არ ხარ ჯერ ამ მდგომარეობაში და ღმერთმა დაგიფარა, ხომ? რაღა გამოსცემს უწყებ ხო საკუთარ თავს. ფეხბურთი თამაშია, ვერ და აიცი, გაიგვარდის ორგანიზმი და რა აუცილებელია, მით უმეტეს ახლა ოჯახის რჩენისთვის ტოტალიზატორის გამოყენება და რაღაც მსგავსი, რაღაც ეს ახალი ტრენდია ეს, რა ვიცი, წარმოუდგენელი რაღაცა, იმიტომ რომ სანამ ჩვენ ხომელს რამე ვთხოვთ, იქამდე იცით, მაგრამ რა გვესაჭიროება ჩვენ და ადამიანს თუ რაღაც უმცირესი გამოცდილება აქვს მეთან ურთიერთობისა, ადამიანმა, ადამიანის სულმა იცის, რომ ღმერთი მას არ მიატოვებს. იქ მოგებული ფულიც რაღაც დროს შეიძლება მოიგოს, მე კი აგებს 2 იმდენს და 3 იმდენს, მაგრამ არანაირი ფასი არ აქვს, ისე ხრება უხეირო და რო იტყვიან რა, მე ვიცი უყოლეთ ადამიანებს და შენი შრომით შეიძლება რაღაც მცირედი მოიპოვო, მაგრამ ღმერთი ისე გეწევა, რომ ყოფნის ის და შეიძლება გიარწყოს უკვე, მაგრამ აი მცირედით ხო არ რამოდა და რომ მცირე რატოა, მერე მცირე რატოა თქვა, მე უკვე ოჯახის შენაზე გადავიდე, უკვე ეს მცირე აღარ გამოდის უკვე, ხო და სასტურია, სასტური იმალება, რომელსაც შეიძლება აღარ გაუწიოს, ერთხმა დაიფაროს ყველა და მისცე ძალამის თამაშობს, რომ დაანებო თავ, იმიტომ რომ ეს არის საშინელება. მაყურებელი ეთერში გისმენთ, დასვით კითხვა. ეთერში ხართ, ისაუბრეთ. გისმენთ, გისმენთ, ისაუბრეთ, ეთერში ხართ. არის მის ჩემო კარგო, თქვენი ხმა. ცოტა ხმამაღლა ისაუბრეთ. ცუდად ისმის, ძალიან ცუდად ისმის. ტელევიზორს დაუწიეთ. Da, da, suit kitho. Ismet. Sagam shvidobis. Dimet sa dremande dres, pravoslavni tsani, jamtsloba da bednierebas gisurdan tel sakartvelas. Didi madloba gaikharit. Etseti utsnauri kitkhava minda dagisvat. Yah. Ramdenat martsebulia tadri ezoshi. Ორი ხორცი, მწვადი შეცვა და ტრაპეზი. მო გასაგებ, კარგი, მადლობა. რამდენად მართებულია ტაძრის ეზოში ტრაპეზიო? და მწვადი შეცვა. ზომიერი, ზომიერად ყველაფერი მართებულია, რა თქმა უნდა და რაც შეიძლება ის რაც ზომას გადაცდება, არც ტაძრის ეზოში შეიძლება და არც სახლში. ეზოს გარეთაც. ეზოს გარეთაც არ შეიძლება მწვადი შეწვა, თუ ზედმეტ კვებასთან და ზედმეტ დალევასთან გვაქვს საქმე და თუ მოგრძალებული იქნება და მოზომილი და რაც ასე ვთქვათ, არ შეურაცხყოფს უფალს. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ მე შეზარხოშებიდან შეზარხოშებული რო ვიქნებით და თუ არ გავატანთ ასე ვთქვათ ჩვენი ნამარხულები დღეების მადლს, იმ ერთ დღეს, როცა გავიხსნილებთ რაღაცას, ხო ხშირად ხდება რაღაც ეს შემთხვევა, რომ 40 დღე ადამიანები მარხულობენ და მერე ტაძრის ეზოში 40 დღე მოპოვებულ მადლს ატანენ ქარს. და თურები ეს რა თქმა უნდა არ შეიძლება და მოგრძალებით და ელემენტარული ესეთი სრდილობის ადამიანობის სიყვარულის ფარგლებში რა თქმა უნდა შეიძლება. რაც ტაძრის ეზოში არ შეიძლება, ის გარეთაც არ შეიძლება. ასე რომ ეს ცოდვა ყველგან ცოდვა, გინდაძარში ხოც და გინდაძრის გარეთაც. კეთილი, ესეთი კითხვა არის. სად არის ღვთისმშობლის საფლავიო? ახლა მასე ჩვენ სუსტი ადგილმდებარეობა რამდენი არ არის ესეთი კონკრეტული, მაგრამ ჩვენ რაც ვიცით. კი. ბოლოს იონი ღვთისმეტყველთან იყო ასე ვთქვათ დაკავშირებული და მისი ასე ვთქვათ როგორ გითხრათ ბოლო წლები მას უკავშირდება, მაგრამ ჩვენ ხომ ვიცით აგრეთვე ის, რომ რაც არის ჩვენთვის წმინდა გადმოცემა, ის მაგალითად კათოლიკეებისათვის არის დოგმატი, რომ მოხდა მისი ცოცხლა და მაღლება. ჩვენთან ეს გადმოცემა, რომელსაც შეუწყნარებელი კი არ არის, ეკლესია მას იწყნარებს და ამასა დადებითად უყურებს ამ ყველაფერს, მაგრამ აი დოგმატის დონეზე არ არის ჩვენთან ეს.
კათოლიკებთან არის, მუსლიმებთან არ არის, მაგრამ იმას იმის გამო მე დაგიდო რომ ეს შეუწყნარებელი კი არ არის, ხო, ეს გადმოცემა არსებობს რომ ჩვენთან ამისი რომ მისი ატაცება იქნა ზეცად ახლა ხინან გავნე როგ თქვა თაბა ეს ადარი საფლავი თუ ატაცებული იქნა ზეცად როგორ გავიგოთ мама გაბრიელის სიტყვები სიყვარული რჯულს აღემატებაო სიყვარული რჯულს აღემატება შეიძლება ესე გავიგოთ რომ რჯული რა არის რჯული გვეუბნება ადამიანს ადამიანებს რა არის კარგი და რა არის ცუდი რა შეიძლება და რა არ შეიძლება მაგრამ რჯული ვერ გაცხონებს რჯულმა ვერ აცხონა ადამიანი სანამ სიყვარული არ მოვიდა ანუ ქრისტე სანამ არ მოვიდა რჯულმა ვერ გახსნა სამოთხე ჩაკეტილი იყო სამოთხე მიუხედავად ისო რჯული არსებობდა მაგრამ სიყვარული რომ მოვიდა სიყვარულმა აღხსნა გახსნა სიყვარულმა სამოთხე აი ჩვენ რო ვწოდავთ ყოველ დღე ხო რჯულის მიხედვით დასაჯელები ვართ რჯულის მიხედვით უკვე ჯოჯოხეთშია ცნო ვიმყოფებოდეთ მე ჩემ თავს გულის ხო მაგრამ სიყვარული რჯულზე მეტია ქრისტე გეუბნება რომ მე ვარ კანონი მე ვარ სიყვარული და კანონიც მე ვარ რჯულიც მე ვარ იმიტომ რომ სიყვარულია ყველაზე დიდი კანონი ამიტომაც მიწყნარებს და არ ვიმყოფებს ჯოჯოხეთში ანუ სიყვარული უფრო დიდია აქედან გამომდინარე ვიდრე რჯული და ვიდრე კანონი ყველა ცოდვაზე აღმატებულია ღმერთის სიყვარული ადამიანის კეთილი გავაგზავნოთ თუ ყველაფერი უფლისნებაა რატომ უნდა ვთხოვოთ ჩვენ რამე ღმერთს ის ხომ მაინც ისე მოხდება როგორც მას სურსო ღმერთის ნება ყველაფერი რა თქმა უნდა მაგრამ ეს ფატალიზმის თეორია ასე ვთქვათ ფატალიზმის კი არა ეს რა ქვია არის თქვა მინდა ეს რა ქვია ხო აი მართლმადიდებლობისთვის ეს უცხოა აი მუსლიმანური საწმუნებისთვის მაგალითად ეს მიღებულია იმიტომ რომ ეს ყველაფერი ღმერთის წინასა განჭრეთს ყველაფერს და წინასთან ერევა თან ამ ყველაფერში მაგრამ ჩვენთან სხვა დამოკიდებულება რომ ერთმა თქვა უნდა წინასა რიცის ყველაფერი ყველაფერს თქვა უნდა განსაზღვრავს მაგრამ არ ერევა ანუ განჭრეთს მაგრამ არ ერევა არერევა რა გაგებით არერევა ეხლა მომეთ ძალიან მარტივი მაგალითი რომ ჩვენს ცხოვრებიდან რომ ამოვიღოთ რა თქმა უნდა ღმერთმა იცის ეხლა მე აქედან რომ წავალ ამ გადაცემიდან ხო მცოდვა ჩავიდნენ თუ არა მაგრამ ეს ხომ ჩემი პირველი გადასაწყვეტია მაინც ამ გადაწყვეტილების მიღებაში ხომ მე არანაირი ძალდატანებას არ ვიგზნობ და თუ მინდა მაშინ ჩავიდნენ ცოდვას და თუ არ მინდა არ ჩავიდნენ ხო ხომ არავინ არ ჩემერება მაგრამ ხომ მერთისთვის ღმერთმა ისედაც ყველაფერი იცის ეს როგორ თანხდება ერთმანეთთან ახლა ეს საერთოდ ამას ნუ მეტყვით ამის იმა ეს საღმრთო ასე ვთქვათ ერთის განგებაში ვერ ჩავწოდებით და რა თქმა უნდა უფლის დაშვებაც არსებობს და უფლის ნება არსებობს რა თქმა უნდა და ანუ ესე იგი ის მომენტი რომ ღმერთია ხანდახან ადამიანებს აი მაშინ რა აზრი აქვს ჩემს ეკლესიაში სიაროს მაშინ რა აზრი აქვს ლოცვას რა აზრი აქვს ახსარებას თუ მაინც ღმერთი მაინც ღმერთმა იცის რომ ვთქვათ ვერ ცხონდები ან რაღაცა ჯოჯოხეთში მომხდ შეიძლება ადამიანებს მომენ ამ კითხვას და განჭრეთს კი ყველაფერს ღმერთი მაგრამ აი ჩვენს მიერ თავისუფალი ნებიდან გამომდინარე გადაწყვეტილებაში არ ერევა არ გზღუდავს მაინც ჩვენ ვიღებთ გადაწყვეტილებას ჩვენ მათმაინც ამის მიღები მაგრამ ღმერთმა ის რა თქმა უნდა იცის და რომ იცის ეხლა ეს საფრთხო განგებულების და მისი ასე ვთქვათ მისი თვისები ის ბრალია და ეხლა ღმერთი ასეთია და ამას რატომ არის ასეთი და როგორ არის ასეთი ამას ჩვენ ვერ შევძლებთ გთხოვთ ან აგწერს ესე იგი გთხოვთ იქნებ რამე მირჩიოთ რომ თამბაქოს მოწევას შევეშვა ძალიან დამოკიდებული ვარ და მიჭირს თავის დანებება სურვილი კი დიდი მაქვს მაგრამ ვერ ვუძლებ იქნებ დამეხმაროთ მაშინ ამას ადამიანს ურჩე რომ ანას ალბათ ყავს ისეთი ადამიანი ცხოვრებაში რომელიც ძალიან უყვარს მას და თქვას რომ მე აი იმის გამო რომ ეს ადამიანი მიყვარს მისი სიყვარულის გამო ამას მოვითმენ და აი დღესვე დღესვე აი ახლა რომ მოისმენს ამ პასუხს ამ ჩვენს პასუხს აი ოს და გადააგდოს ის სიგარეთი და თქვას რომ მე შემიძლია რომ ერთი ადამიანის სიყვარულის გამო ისე მიყვარს ეგ ადამიანი მისი ხათრით მისი სიყვარულით ეს გავაკეთო და თუ მე ამ ადამიანის ადგილს უფალი დაიჭერს ხო თქვათ კარგი იქნება რომ ის სიყვარულის გამო გავაკეთოს მაგრამ ჯერ შეიძლება არ არის ამ დონეზე ადამიანი მისული და თუ მოყვას არ გიყვარს ღმერთს ვერ შეიყვარებ ხო ჩვენ მოყვასით დავიწყოთ და მე დარწმუნებული ვარ მის ცხოვრებაში იქნება ერთი ადამიანი რომელსაც შეუძლია თავდადება
anas. Da, este tău de baie, nu este cum îi robaie, nu. Rob, meșeni se cuarul zgâlă, nu se galăgete. Se motivăția, cei. Se cuarul zedi de motivăția, mă îngoni arsul, nu sunt și toi vași. Nu mi dă rău. Mas arcop, nici se motivăția, albatro, marto, jam telo, bistu se arsul. Da, da, hai să ti sigrme, și alari sa. Motivăția, și nu. Hai să ti sarz, mă nu ebași, alari, tu pe sigrme, se un sarz, mă nu ebași, mă clăci, mă dauz, mă clăci, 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 Canu zomeli adamenii și zezlebluba, și tu ginda amas gagetep. Ok. Oron prisiera duna gadat gat esna piciai, nel nela, tot sota, da esmem goni, ara martile. Da, prisiera, har minde de morce, da i nahaut, nahaut, rogori si harul și nova meri. Etili, ramdene casarge bloda, ramdene da uțile belie, hamit loțual. Hamit adresit lotsva qoltis autsilebeli era tkomunda magra visatsa aus gamostileba konieri lotsvis da mamebs aus amis gamostileba da akhla konkretulata amaze shorsaobari amaze saobari shorsa qiqmas magra me rats maqs rats me zamikitkhobs da rats informatsia maqs ai adamianebi romlebits gamelots uloben a განსაკუთრებით მშვიდად გრძნობენ თავს, აი გრიგოლ ხანძრის ცხოვრებაში არის ეს მაგალითად დაწერილი, რომ ხამეობს სალმონებდნენ ადამიანები მის მონასტერში. თავისი იდეალობა. ხო, აი რაღაც ადამიანს ეთყობა ჭირდება მაინც რაღაცნაირად ატმოსფერო შეიქმნას, სადაც თავს უკეთესად იგრძნობს და სადაც სიმშვიდეა, ეთყობა რა თქმა უნდა ადამიანის სულზე სიმშვიდე პირველში მოქმედებს და რაღაცა გამახიზიანებლები შუქის სახით. ალბათ ეს ეხმარება, არ ვიცი ახლა კონკრეტულად ხამეში რა მადლია, მაგრამ აი რა ვისაც რა გამოსtildeები ანუ თქვათ მამების გამოსილებიდან მართლა არის ეს მე ხშირად მინახავს რომ აი ხამელოცვა რაღაცა განსაკუთრებულად ადამიანის სულზე მოქმედებს დადებითად და ასე ვთქვათ რახან გაკვალა ვიღაცა მამის გზა და გააკეთა და საკუთარ თავზე გამოცადა და გეუბნება კარგია რატომ არ უნდა დაუჯეროთ რა თქმა უნდა ნაყრობანება მიშლის ხელს სულიერ ცხოვრებაში, მიკარგავს ლოცვის სურვილს, როგორ ვძლიო მასო, დავითი ვწერს. ყველა ასე ყოს დავით, რა გითხრათ. ყველას რაღაც ჩვენი ნაყრობანება გვაქვს, არაპირდაპირი გაგებით შეიძლება საკვების მიმართ. სხვა რაღაცები არის ჩვენ ცხოვრებაში უამრავი, რომელიც ჩვენ ხელს გვიჭდის ლოცვაში და ჩვენ ამ დროს გვინდება სხვა მოთხოვნილება დავიკმაყოფილოთ, ვიდრე ვილოცოთ. ყველასაც ერთი ბრძოლა გვაქვს და ხო თუ ადამიანმა ამ ბრძოლაში ხელი ჩაიქნია რაფერი არ გამოვა მაგრამ თუ ადამიანი შეეცდება ერთხელ ორჯერ აუცილებლად შეეცდება მას უფრო და აუცილებლად დაეხმარება აი თუ მორწმუნე ადამიანი ხარ და ღმერთის გწამს დარწმუნებული ვარ იმაში რომ გეცოდინება რომ თუ ადამიანი მოინდომებ და თქო უფალს დამეხმარე და შემეწიე უფალი შეგეწევა და თუ თქვათ ამ მიმართულებით პირველ ნაბიჯებს გამს, აი როგორც თქვა წელან, ჩვენ ვივარაუდოთ რომ აი ანასთან დაკავშირებით შეიძლება, შეიძლება არც არის ასე და ძალიან ერთ მოწმუნე და ისეთი გოგოა, მაგრამ ასეთი რაღაცა ვარაუდი გამოვთქვით. თუ აი პირველ ნაბიჯებს გამთ და თუ რაღაცნაირად არ გავთ აი პირადი რაღაც ისეთი გამოცდილება ღმერთთან ურთიერთობის ლოცვის გამოცდილება არ გავთ ახსარების გამოცდილება არ გავთ, მაგრამ ხო გძნობთ ამას რომ ეს ყველაფერი თქვენთვის ცუდია. ცუდი რო არ იყოს, ხო არ იყოთ ამას, ხო? ხო, ამ ეს გამძიმებთ. გინდათ რაღაცა გათავისუფლდეთ, ხო? მოიშოროთ და უბრალოდ აი მიხევით თქვენს, ასე ვთქვათ, იმას, რას თქვენს სული და თქვენი სხეული გთხოვთ, ხო? ბუნებრივია, რომ სული და სხეული ადამიანს თხოვს რომ გათავისუფლდეს იმ სიმძიმეებისაგან, რასაც თქვენ თუნდაც ნაყრობანებას უწოდებთ, ხო? აი თქვენვე უარყოფით კონტრიქცია ამბობთ ამათ, ხო? თქვენ გაწუხებთ ეს ყველაფერი და თუ გაწუხებთ ეს ამბობთ იმპულსი უნდა იყოს, რომ რაც გაწუხებს, უნდა მოიშორო ახლა. დარწმუნებულად ბედნიერებას უგრძნობთ ასე მდგომარეობა, მას არ იტყოდით, ხო? რაც ცუდია, მოსაშურებელია, ხო, ელემენტარულია, ხო, ამას და დანარჩენ შეიძლება ვაშკაცობა, ხო? დანარჩენ შეიძლება გმირობა. გმირობა ადვილი არ არის, მაგრამ დარწმუნებული ვარ იმაში, რომ თქვენაირი პიროვნება, როგორც აიწევან ჩვენს მანდილოსანს უთ თუ მამას მოინდომებს მე დარწმუნებული ვარ თქვენი სახელი არ მოხსოვს მაგრამ აი დარწმუნებული ვარ რომ თქვენ ცხოვრებაში ძალიან ბევრი რამე მოგინდომებიათ ბევრი რამე გაიკეთებიათ ბევრი ისეთ რაღაცას გაიკეთებიათ რომ მართლაც ვაშკაცობაც გამოგიჩენიათ შესასრული და რა გახდა ხო ამ თქვათ იბრძოლეთ და აუცილებლად მიიღებთ შედეგს ესეთი კითხვა რატომ არ განსხვავდებოდნენ წარღვნის შემდგომი ადამიანები წარღვნამდელი ადამიანებისგან
წარმონამდელი ადამიანებისგან, ნამდვილად განსხვავდებოდნენ წარმონაშემდგომი ადამიანები, იმიტომ რომ წარმონამდელი ადამიანები ძალიან მძიმე სულიერ მდგომარეობაში იმყოფებოდნენ და ამიტომაც გახდა საჭირო წარმონას მოვლინება, რომ არ შეიძლებოდა როგორც აი სიმსივნე მთელ სხეულს მოედე, რომ არ მოედოს, საჭირო მისი გადარეცხვა, თუ შეიძლება თქვას მოკვეთა, რომ არ დალყეს მთლიანად სხეული. ძალიან ძიმე მდგომარეობაში იყო წარმონამდელი ადამიანები და წარმონის შემდგომი ადამიანები იყო ის პირველი ეკლესია, რომელიც ნოემ დაასხა და ამ პირველი ეკლესიაში იყო ნოე და მისი შვილები და მისი ცოლი და მისი ისინი თქვია ძლები, ხო? და ეს არის ახალი კაცობრიობა, თუ შეიძლება ითქვას, და ისტორიულ კონტექსტში ნოეს ახალი ადამიანი თუ ეწოდება, მაგრამ ახლა ფიზიკურ განსხვავებას გულისხმობთ, თუ როგორ განსხვავებას მე ვერ ხვდები, განსხვავდებოდნენ რა თქმა უნდა. მე თუმცა ადამიანი მაინც მიიდრიკება რა თქმა უნდა ცოდვისკენ და მაგრამ სულიერი თვალსაზრისით იმ მომენტში ნამდვილად განსხვავდებოდნენ და მე გავიდა წლები და გავიდა ათასწლეულები და ადამიანი კვლავ ცოდვისკენ. გავიდქვა საერთოდ რომ არ განსხვავდებოდნენ ეს რა. და დაასკვნეს მაყურებელმა უფრო სწორად. გავაგრძელოთ, ესე იგი ვირუსის შემდეგ გიაგვწერს ნერვოზული შემოტევები მოსულ ჩემი ცხოვრებისეული ცოდვები, მოგონება, სინანულში ვარდები და სულ განცდებში ვარ და ცუძე ვფიქრობ, როგორ დავძლიოლოთ ის დროსაც ეს განცდები არ მასვენებს და არ მანებებს თავს. სავარაუდოდ ტაძარში ახალი ლოცვა გიჭირავთ, ესე იგი სავარაუდოდ ტაძარში მიბრძანდით და სავარაუდოდ ის ადამიანი იპოვეთ, რომელსაც თქვენ თქვენ გულის ნადებს თავისუფლად უმხელთ და მისგან იღებთ ჩევებს ალბათ, ხო? იმიტომ ეს პირველი ნაბიჯია, ეს აუცილებელი, ამის გარეშე რაფერი არ გამოვა. სულიერი აი მეკობრის მეთვალყურის გარეშე, რომელსაც მოძღვარი ეწოდება, აი ზეღან კითხვაც რომ დაისვა და მერე მინდა რომ კითხვას კიდე დაუბრუნდე რაღაცა ისეთი პასუხი თითქოს არ დაგმაყოფილა თვითონ ჩემმა პასუხმა. ანუ ეს მოძღვარი რომ ეწოდება ადამიანს, ეს პირველი შენი მეგობარია, აი და სად არის იმისათვის რომ იტვითო შენი ტკივილი. ხო, ამიტომ უნდა მიენდო ბოლომდე ამ ადამიანს, რომ რაც შეუძლია ეს დაგეხმარება, ისინება გამტარი უფლის მადლსა და შენ შორის. ის იმას გეტყვის, რასაც რისი თქმაც უნდა უფალ შენთვის. ასე რომ ყოველგვარი ახლა გასაგებია ჩვენ ასე ვთქვათ, აღიარებთ მედიცინას, აღიარებთ ფსიქოლოგიას, აღიარებთ ფსიქიატრიას, ყველაფერს და ნევროსაც და ნევროსტენიასაც და ათასგვარ სულიერ აღშვილობას, რა თქმა უნდა, ვაღიარებთ და არანაირი წინააღმდეგი არ ვართ, თუმცა იმისი რომ ადამიანმა თუ მას რაღაცა ესეთი შფოთები აწუხებს, რაც არის მაგალითად ობსესიები და სხვადასხვა ათასი უბედურებები, ამ დროს შეიძლება ადამიანმა ეკლესიასთან ერთად მიმართოთ, რა თქმა უნდა, ფსიქოლოგსაც და ფსიქიატრს და ნევროლოგსაც, ამაში ცუდი არაფერი არ იქნება. მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც მე მინდა გითხრათ, რომ მაინც ეს ყველაფერი ბოროტისგან მოდის და აი თუ თქვენ აი მთელი არსებით და მთელი გულით მიეჯაჭვებით და წმენი და სიყვარულით ეკლესიას, ის დაგეხმარებათ, აუცილებლად დაგეხმარებათ, მაგრამ ჩვენ აგრეთვე როგორც წერა თქვით, გავიმეორებთ იმას, რომ ექიმის დახმარება შესაძლებელია და აუცილებელიც არის ხოლმე ხანდახან. გააჩნია ახლა ადამიანს როგორი მდგომარეობა აქვს. თორემ ახლა ლოცვის დროს ადამიანს ხელს უშლის, რა თქმა უნდა, ფიქრები, ცოდვები, ეს გასაბრელი ეტაპია. ეს არ არის რაღაცა წარმოუდგენელი რაღაცა ესეთი ეტაპი, ეს გასაბრელია. მთავარია ახლა თქვენ რაღაცა ძალიან ისე მძიმე მდგომარეობაში არ იმყოფებოდეთ, თქვა თავს ახლა დაძინებას ახერხებთ, ვერ ახერხებთ. ახლა თუ ალ ადამიანს უკვე ესეთი მდგომარეობა აქვს, თქვა ხამე საერთოდ არ ძინავს, უკვე ამ აუცილებელი ამ დროს ექიმს მიმართოთ და თუ ახლა რაღაც ისეთი ისინი გაწუხებთ რაღაცნაირად კოვიდს უკავშირებთ ამ თქვენ თქვა ნევროს და რაღაცა თითქოს ეს ფსიქოლოგი რომელი დარჩა, რა თქმა უნდა, არ არის გასაკვირი რომ ეს რაღაცა მართლაც იყოს და ექიმთან ურთიერთობაც მოძღვართან ერთად საუკეთესო შედეგს მოგცემთ. მე მითხოთ, ეს ვიცნობ შესანიშნავ ფსიქოლოგებს, მორწმუნე ადამიანებს, რომლებიც ძალიან მორწმუნე ადამიანები არიან და მეც ჩემი მრევლიდან ძალიან ბევრი ადამიანი გამგზავნია მოკეთეთ მათთან და სულ დადებითი შედეგი მივიღე. ხომ ლოცვაც და შრომაც ერთად. დიახ. კეთილი აღსარება როგორ ჩავაბარო, ნინი გწერს. აღსარება როგორ ჩავაბარო, რასის აღსარება არის, როგორ გითხრათ, ნინი გენაცვალე. აღსარება არის ის სულიერი მდგომარეობა, როცა ადამიანი უკვე მოიწადინ, აღსარება არის ცოდვების ჩამონათვალი, ხო?
Sărbătoriți cântăcuba, ușurieri, roți adăpiian, săcarșe uzlea, ușurom daiti, ușe să cutar tăpșii, arse boli jojochet idea, unda ro am colapite n-am uvidis. Ai, achar unda ro vese tudati costa, unda ro mischori bășișe mă uvidis să cutun nateli. Ai, răgaz, șe uzlebelie, roți adăpiian, ușuream kit xosvam, strom axare varu vorceva bare o. Ai, am adăpiian este gultan, ușe n-am copie upali, ușe tcoi upali șege xut, ușe tcvens gult ușe șege xumerti. Es xola zim tavaria. Iman gamogarciat, când cuvar gamogarciat, isma vidat, când uplis kvaliro, istam tuat, când uplis kvaliro, suat imi davan da stulebolero, când uplis kvaliro, da izbat pikri. Colezem tavari esari, dar mi-am uam rabia da mieni, vici, romul zalingar da mieni, mara aksarebus verga aksaneb. Ito ara ca sume rogorul nu tu aksaneb. Rahanu gada mieni, am kit hoas suam rogor tu aksareba, esu ca zalien marte, eu ca ufru marte visape horia, mitaro, am zrușe izlebat. Asta cu atât șuidi conebit, ai psihologii urat, moim zadut am istuis, mi-fuidet Adamian Teron, mi-a zis picrot, romic nebat cu ni sulieri megobari, da, m-a stat usvat, tot i moment ce iskit hoim, dar a kida nu vor tulie, ce da mi-a din moment ce da gele pare că bara as corzanob, u cu tuitor boxe, simt că la poți romeric, la poți ies, cu niște gizliat, indrust cu ni s-au barit ai cu anotitida. Acidan mi mai înce mizlia mai înț garda mi sau era pe sorgăt cuitru me axareba unde ai o sculitan sau măsului, ar unde cășin de taxare bist cămisa, ar unde ai o sedmedi detalizeba, axare bist saci roare ris, rați cațuhe, dar ați scoală zemedi at culze cațeft. Șeleba, ierti de smart, o ierti sot vazeile pare, cu arare, o rasi sot duce am curat la pe pasagiru. Ierti sot vazeile pare, că dai nu greșim, e redat zari. Ogon axareba, ar unde ai o psihologtan tkveni viziti. Da khanda kham psikhologis rolshi gamodis mozghari. Uira kargi mozghari mqavs, shemizlia 2 saati mas velaparako. Da me ikidan modivar zalyan damshvidebuli, imto rom man me mismina, gamigo, gaithavisa, ase vtkvat kargia, zalyan kargia. Psikhologi zalyan kargia. Vinabobs psikhologi tsodia. Magram axsareba mashin ari axsareba tu ik aris Khriste. Tu Iesu Khriste araris, dar estreba și înțaxareba și înțaxareba argamodis. Am zis că am idat romai, mozgor masul ierșuit, ai sunat armartus, înțaxarebis procesi, rom tavaricos Khriste. Tavaricos, în drum, adam ieri modis, dar zași sunat înțaxareba zi modis Iesu stan, Khriste stan modis. Da, zalim snaurim, tkomareba, tu înțaxareba, am ucis să ne batim, drum, înțaxareba, este momenti, roța adam ieri se utar, tavis uhar copitui să bebeze sau oprops. Altuși adamianii ar moașe să te bitui sebe. Scop să gutari tavi sas. Ne vizi mi-e adamian tan. Mi-e gubar tarat, unul ar moașe, mi-e gubar tan suitui sebe. Altuși gibar tis adamianii da silub da debitat. Moi ikce, aklubăs, mezobers, hartuara, mai da debitat ikce vida. Ai axare bari ertet moment, erodesat, ertad erti. Ai erodesat, ai adamianii sa gutar, uar coptui sebe sa ar moașe. Amitom mat sa ai amdros zalian rtuli, ar gata zi balansi da aici, ero, rumes, rugur să vă gitare, ar gata izdardo, să gata psihologii ur sau brebși, rumes, mă șelba gakit ca besa, da, mi-a spus, gram, Khriste da igarcos. Axareba mașinării, axareba tu și axarebi, dar rugam o hvedi, șen Khriste, Iesu Khriste, scrie pe doi nabici gadadgi, mi si pauni scrie, axareba Khriste, unde ga pauni nos, mașinării se știam pe axareba, erti da ori axareba și le-am as, are cos, ma gram, ai, gznop mai, zada mi-a nerut, viscen mi dihar. Ჩვენი ცხოვრება, ჩვენი სარწმუნოება ქრისტოცენტრულია, ვიცით? Და თუ ყველაფერი ქრისტესკენ არ მიგიცხვის, არ მიგიწევს, არ მიემართები, აღარ ხარ მაშინ ეკლესიაში, არც ქრისტიანი ხარ, არც მლოცველი ხარ, არც აღმსარებელი ხარ, არც არაფერი არ ხარ, ხო? კი ბატონო, ფსიქოლოგიური საუბრები ძალიან კარგია, მაგრამ სხვა რამეა. კეთილი. Გავორძელოთ Facebook კითხვები. ესეთი კითხვა არის, ესე იგი, ლეილა გწეს, როგორ მივიყვანო ოჯახის წევრები წირვაზეო, ვერ მიმყავს ეკლესიაში და მირჩიეთ რამე. თქვენ მოიქეცით ისე ოჯახის წევრებს, რომ თქვენმა ოჯახის წევრებმა გითხრეს, რომ კაცო, შენ ვინ ახარ? მე შენ გეჩხუბები და შენ ამ ჩხუბზე სიყვარულით პასუხობ. აი გუში მთრალი მოვედი მაგალითად სახლში და შენ ჩამეხუტე და მითხარი, რომ მოდი და ჩემი სიყვარულის გამო მოდი მეცამდეს, ნუ დალე, მეტი არაფერი არ გითხავს. Ანუ ცუდად მოვიქეცე, შეგაგინე, რაღაც საშინელება გავაკეთე და შენ მაპატიე. და ასეთი ბოლოს და ბოლოს, აი საშინელად მოვიქეცე და შენ ამ ყველაფერზე სიყვარული, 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 სიყვარული მიჩვენე და ბოლოს და ბოლოს მეც მომინდა, რომ შენ სადაც დადიხარ, მეც მინდა იქ წამიყვანო, იმიტომ რომ
შენ ისეთი მშვიდი ხარ, ისეთი კარგი ხარ, ისეთი საყვარელი ხარ, მეც მინდა იყვიო შენ. შენ სადღაც რომ დაიხარ, იქიდან რომ მე იმხედა სიმშვიდეს იღებ, რომ აი მეც მინდა რომ წამოყვე. ანუ წავიყვანო კი არა, აი მოიქცეთ ისე რომ აი თვითონ გთხო ნახეთ რომ მეც წამიყვანი, იმიტომ რომ შენ ხარ თვითონ ასეთი, იმხედა სიტყვა მოდის, შენ იმხედა სიყვარული მოდის, ისეთი თავდადება მოდის. ახლა თქვენ შეიძლება ვიღაცა ფიქრობდეს რომ უფრო კარგია დაჩაგრულ მდგომარეობაში იყვნენ დღეს გინ ხალი, გინ კაცი და ერთმა გადავიდეს ჭკუიდან ილოთაოს და მეორე მით მინუს ყველაფერი და რა კარგია, არა სინამდვილეში კარგი არ არის ეს ყველაფერი, მაგრამ ამ დროს ადამიანს აძლიერებს ღმერთი. ამ დროს ადამიანი ხდება მისიონერი, ამ დროს ადამიანი ქრისტეს გზას ადგას. ისიც შენი სიყვარულის გამო აკეთებს ამას და რა თქმა უნდა სიყვარულს ყველაფერი შეუძლია. კეთილი. ესეთი კითხვა არის, ესე იგი თუ აღსარებელი ცოდვებს აღიარებს და მღდელი შენდობის ლოცვას არ წაუკითხავსო, ასე დროს ეპატიება თუ არა ის ცოდვები, რაც მან აღიარა. შენდობის ლოცვა რატომ არ უნდა წაუკითხოს, ეს არ ვიცი. იმიტომ რომ აღსარებას მოძდევ შენდობის ლოცვის წაკითხვა. თუ დაავიწყდა ხდება, ასეთ რაღაც ადამიანები ვარ და ყველაფერი ხდება, მაშინ რასაც მღდელი თავისი ადამიანური უბრალოდ შეიძლება გადაღლილია, რაც ადამიანური სისუსტის გამო ვერ გააკეთებს, ამას უფლის მადლი ასწორებს. რა თქმა უნდა, შენ თუ მთელი არსები და კული ჩავაბარი აღსარება, იქ შენ რა ბრალია, შენ რა თქმა უნდა როგორც აღსარება, ესე მიიღებს უფალი, თავარი უფალი გვისმენს ჩვენ, ხო? კი ბატონო. შარლის ჩაცმა რამდენად დიდი ცოდვაო თეო გწერს? შარლის ჩაცმა არა დიდი ცოდვა, მაგრამ ცოდვა არის, როდესაც ადამიანი, ასე ვთქვათ, როცა შარვალი გაცვია, გამომწვევად იქცევი, გამომწვევად ლაპარაკობა, რა ესე შეიძლება ჩვეული ძლიკაბაც გეცვეს და ასე მოიქცე. ხანდახან ჩვენს ასე ვთქვათ ასაცაც ვაბრალდი ჩვენ სინეგარეს აბაროს გამომზეურებას, მაგრამ ესეც არის ახლა თქო უნდა საქმედი, რომ ადამიანს როცა ადამიანი საცვია, ასე ვთქვათ, მოწესრიგებულად, ხო ნაკლებად საცური შეიძლება იყოს ის მეორე ხესის ადამიანისათვის, იმიტომ რომ მისი სხეულის ფორმებს არ გამოკვეთს ისე ჩვეულებრივი საცმელი. მაგრამ ეს მაინც იცით როგორი მდგომარეობა არის, რომ აი ახლა ამის გამო ადამიანმა ტაძარში, ადამიან ტაძარში არ წავიდეს, ამის გამო ქრისტეს ზემთაზე ვარი განაცხადოს, რომ არ შეულ, ეს მერე თავისთავად მოვა. თავისთავად ადამიანის სული თავისთავად მიხვდება იმას, რომ აი რამ მდგომარეობაში უნდა იყოს, როცა ის უფლის წინაშე წარსდგება. ამას ადამიანის სული თვითონ მოთხოვს, რასაც მოთხოვს იმ დროს. შარვალი გინდა გეცვას, გეცვა, ოღონდ ტაძარში მიდი. ოღონდ უფალი ეძებე. ოღონდ იპოვე, ოღონდ დააპირე და მერე თანდათან როცა უფალი ხელ ჩაკიდებს და მიგიყვანს, აი შენ თვითონ დაიხედა უკვე, ხო? მიხვდები, რომ შარვალი აღარ გეცმევა. გეცმევა ისე რა როგორც უნდა ეცვას ქრისტიანს. გიორგი გწერს, ესე იგი ძილში დაცემა ხო ყველა ადამიანს ემართებოდა, მათ შორის სასულიერო პირებსაც შეიძლებაო და ერისკაც ვიცითო, რომ სიწმინდეებთან შეხება ეგრძალებაო და სასულიერო პირებსაც ეგრძალებათო ამ დროსო? კი, ეგრძალებათ. ამ დროს წირვის დაყენებისგანს თავს ვიკავებთ ადამიანები, ხო, რა თქმა უნდა. კი ბატონო, თაკო გწერს, თავად იესო ქრისტეს რდასრულას აქში მოინათლა და რატომ არის 40 დღის ჩვილის მონათლა წესი? ბევრისგან გამიგია, რომ არ ნათლავენ და გაიზრდება და თვითონ მიიღებს გადაწყვეტილებას. უთხოვთ გამარკვეთ ამ საკითხში. ხო, გვიანდელი წესი ეს არ არის თავიდან მართლა, ესე იყო პირველ საუკუნეებში გვიანი ნათლებოდნენ ადამიანები. ეს მერე დადგინა, თანდათან ხდება ამის ერგო ჩვენ ზეღან იმაზე ვილაპარაკეთ, მიქმის დღესასწაულზე ეს მეუსე საუკუნეები არ ყოფილა საყოველთაო დადგენილი. ეს ნათლობის წესიც, ეს ასაკის მერე თანდათან დაიხვეწა. მართლაც ასე იყო თავიდან, ეს მიზანდასახულობა იყო, რომ ადამიანის დასლი რო იქნებოდა, მერე გადაწყვეტდა როდის როგორ უნდა მონათლულიყო, მაგრამ შემდეგ შემოვიდა ეკლესიაში ეს წესი და ეს წესი რა თქმა უნდა მიემართება ამ შემთხვევაში იმას, რომ ადამიანი რომ გარდაიცვალოს, მოუნათლავი, ხო, ამ ყველაფრის თავიდან აცილება ხდება, ხო? ხომ დაძღვეული არა ვარ ჩვენად. ახლა თქვენ თუ იმას მეპასუხეთ, რომ პატარა ბავშვი, თქო ამის გამო თუ სვამთ ამ კითხვას, რომ ალბათ ამის გამო სვამთ, რომ პატარა ბავშვი ვერ აცნობიერებს იმას, რა ხდება მის თავს ნათლობის მომენტში და რატომ ნათლავთ, ხო, ამ შემთხვევაში. პატარა ბავშვი, თქვენ რომ საჭმელს საჭმევთ ხოლმე, ღმერთმა გიმეულოთ ბავშვები და თუ ყავთ პატარა ბავშვი და ყოლიათ, აი რო ყავთ მაგალითად 40 დღის ბავშვი და აჭმევთ საჭმელს. ხო, ბავშვი რა ხარ ტირის და იძახის, არ მინდა საჭმელი. არ უნდა ადაპტირებში ჩამოს. ხო, ძალით. რატო აჭმევ ძალით?
რაც ნუბიერებს ის ბავშვი რომ საწმელში ვიტამინები შედის და იმით ვაჭმევთ და მისთვის სასარგებლოა. რომ გაიზარდოს ხო თვითონ გადაწყვიტოს რა შეჭამს. ხო, აი მეუბნები რომ მისთვის სასარგებლოა იცი. აუცილებელია იცი რომ შეჭამოს მოგდება და თუ სხეულ ჭირდება ასე თქვა არსებობა სულცაცხოვრიდება მეტყვეთეს ადამიანის უდესაურეს ერთიანობა არ ამშელობა აქვს ხო ადამიანი ორივე ერთია და ამიტომაც ეს ნათლობა არის კარგი და კეთილი ადამიანის სულისთვის და არის აუცილებელი ამისთვის ინათლება და ამის მე თანდათან მოხდა რა თქმა უნდა ამ ყველაფრის დახვეწა და თავიდან ესე რა თქმა უნდა არ იყო ახლა სინამდვილეში ნათლობაც არის და ნათლობაც ხო არიან ადამიანები რომელიც მონათლულები არიან მაგრამ ეს არ არის გადამწყვეტი მის ცხოვრების საკითხში. შეიძლება ადამიანი 40 წლის იყოს მონათლული, მაგრამ 50 წლის ამიპოვოს და შეიმეცნოს უფალი. ხო, და ის იყოს მისი გადარჩენის საწინდარი და არა თქვათ მისი ნათლობა. რამდენად ნინიქცეს, ესე იგი, რამდენად დიდი ცოდვა, როდესაც მშობლებს ენას უბრუნებ. ხოლო ცოდვის ასე თქვა სიმძიმე როგორ განსაზღვროთ ხო მე განსაზღვროთ ასე საერთოდ ეს არ არის და კეთილი იყოს და დღეგრძელი იყო და ძალიან ძიმე ცოდვა ძველი ხთვიდან მოყოლებული მშობლების უპატივცემულობა ძალიან ძიმე ცოდვა და ენას უბრუნებ რა თქმა უნდა ვარყოფით კონტექსტში იგულისხმება ხო რაღაცას გეტყვის და რომ შეუბრუნდეთ ენას და ხა თქვენ თუ მშობელი ხართ და იმიტოს სამ კითხვას რომ თქვენმა შვილმა მინდა რომ გინდათ რომ მოისმინოს ეს რომ მე არ შეგიბრუნოთ კითხვა შეიძლება თვითონაც მაშინ ისა მაშინიცით ამას გეტყოდით რომ გაშნია რამე წლისა თქვენი შვილი თქვენი შვილი თუ არის 3 წლის 4 წლის 5 წლის მაშინ ჯერ კიდევ გაქვთ ამის დრო რომ თქვენ შვილს უთხრათ რომ შვილი ვიცი რა არ შეიძლება რომ შობელს ენა შეუბრუნო შვილი უნდა იყოს 7 უნდა იყოს დამჯერი უნდა იყოს წყნარი მაგრამ ამავე დროს როცა თქვენ შვილს ამას ელაპარაკებით აი მე მეორე ოთახში რომ გავა თქვენი შვილი ხო თქვენს მეუღლესთან უნდა იყოს 7 უნდა იყოს დამჯერი უნდა იყოს წყნარი ასევე თქვენი მეუღლეს თქვენთან მიმართებაში თორემ თქვენი შვილი რომ დაინახავს რომ თქვენ ერთეულობებით და მე სხვას აკეთებთ თქვენ მოუწოდეთ მაგალითად თქვენ არისო თამას მაგრამ შეიძლება კაცის ბუნება ასეთი რომ თუ მაგაცა შვილს მოუწოდებს რომ არ შეჭამო არ შეიძლება მისაღებო და შეჭამა და თვითონ გამოწევა იყავას დანებს რაღაცას პირადი მაგალითი ხო პირადი მაგალითი ხო ამის თქმა მინდა და თუ თქვენ პირადი მაგალითი არ ესე იგი ჩვენი შვილები ენას გვიბრუნებენ რა თქმა უნდა და ცუდად გვექცევიან არ გვისმენენ მაგრამ არიან ჩვენი ანალოგები როგორებიც ვართ ჩვენ ისეთები არიან ჩვენი შვილები ამიტომ თუ გავიდა ეს 3 4 5 6 წლის ასაკი და თუ ახლა 7 8 წლის შვილი გავს თუნდა 9 წლის 10 წლის და ეხლა სვავთ ამ კითხვას ეხლა უკვე აზრი აღარა აქვს რომ თქვენ შვილის დააყინოთ ახლა კუთხეში და უთხრა აი ხედავ мамаო რა თქვა ეგერ იმაში ტელევიზიაში არ შეიძლება მშობლისთვის სრიენი შეbrunება და თქვენს ასე თქვა ფსიქოლოგიურ წიახსულებს არანაირი შედეგი აღარ იქნება გამურიცხული ეს ასაკი უკვე გაიარა თქვენმა შვილმა როცა იყო 5 წლის 6 ჰაჰა ორჩა ამის მერე იზრდება ბავშვი იზრდება ისეთ როგორც არის თავის მშობელი გადაიღებს ყველაფერს თავის მშობელს და გადააკოპირებს მშვენივრად და ეს რა ქვია კითხვა იმის რა ქვია რაღაცების და ეს შეიძლება არანაირი შედეგს აპირიქით ღმერთზე საუბარიც კი ამ დროს ნაკლებ შედეგის მომტანია და წმინდა მამები გვეუბნებიან ნაკლები ესაუბრეთ შვილებს ამ დროს უკვე როცა უკვე შეცდომები დაუშვი და ისასაკი გავიდა როცა მას შეეძლო მართლა რომ აიღო შენგან მაგალითი ნაკლები ესაუბრეთ შვილებს ღმერთზე და მეტი ესაუბრეთ ღმერთს შვილებზე ერთადერთი გამოსავალი ამ დროს არის ლოცვა სასოწრაკოთლება შევარდებით მაგას კი გეუბნები და ხელი ჩაიგდეთ ილოცეთ ილოცეთ, რომ თქვენს მიერ და ჩვენს მიერ მშობელი ვარ, გაფუჭებული საქმე, ჩვენი ლოცვით იესომ დაალაგოს. ერთადერთი გამოსავალია, ვილოცოთ და იესო დაგვილაგებს უკვე ჩვენს მიერ ჯადენის შესახებს. ესე არ გამოვა, რომ აი, мамаო თქვა და არ შეიძლება. კეთილი мамаო, ამოიწურა ჩვენი საეთერო დრო. მადლობას მოგახსენებთ მოგზანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის. მადლობა თქვენ. ჩვენს ვერფოს მაყურებლებს კი შევახსენებ, რომ დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლდათ ყოვლადწმინდა სამების საპატრიარქო ტაძრის დამსახური დეკანოზი დავით თავაძე. გადაცემას უძღვებოდა წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ლურჯი მონასტრის დამსახური მღვდელი გურამ გალობლიშვილი. დღევანდელი გადაცემის გამეორებით ნახვა შეგიძლიათ პარასკევს 13:00-სა და 20:00-ზე და სამშაბათს 10:00-სა და 20:00-ზე. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით მომავალ ხუთშაბათს საღამოს 8:00-ზე.
ემშვიდობებით, რომელ შეხვედრამდე ღმერთმა დაგლოცოთ და გაგახაროთ.